საღამო მშვიდობის მოგესალმებით, პარტნიორებო და დამსწრე საზოგადოება სტუმრებო. ისმის ჩემი ხმა. კი, ქალბატონო სოფო. ქალბატონო მარია, თქვენი კამერა არ სწორად დგას. ეხლა? საღამო მშვიდობისა ჩემო ძვირფასებო, მოგესალმებით დიდი სიყვარულით, იმედი მაქვს ყავა ან ჩაი გიდგათ გვერდით, მოკალათებული ხართ მშვიდად და წყნარად და ემზადებით ჩვენთან ერთად სასიამოვნო საღამო გაატაროთ. მე გახლავართ სოფო ცინდელიანი, ემიგრანტი, ყავს 4 შვილი და მეუღლე, ამჟამად ვიყოფები იტალიაში და ჩემთან ერთად იმყოფება ჩვენი უსაყვარლესი ქალბატონი მაია ინაური, ჩვენი ერთ-ერთი ლიდერი და პარტნიორი, ასევე გულანთებული პარტნიორი, როგორც ყველა ლიდერი ჩემი ჩათვლით. მოგესალმებით ქალბატონო მაია. მადლობა, მოგესალმებით. მოგეხსენებათ დღეს 4 შაბათია, თავისუფალი თემა გვაქვს, ამიტომ თუ ვინმე სტუმრები ბრძანდებით მოგიწევთ გეტყვით რომ ორშაბათი და პარასკევია პრეზენტაციების, მიიღოთ ინფორმაცია მარკეტინგული განხრით. დღეს კი ჩვენ გვაქვს თავისუფალი თემა, ვისაუბრებთ და გავშლით ერთად კომპანია ლივგუდის შესაძლებლობებს და ჩვენ ხედვებს. ასევე მინდა დავამატო ამას, მე ვთვლი რომ კომპანიის ხედვებიც კი გასაშლელია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი რთულად უგებს კომპანია ლივგუდს, თუმცა არ არის საერთოდაც რთული კომპანია ლივგუდის შესაძლებლობები. თუ სტუმრები ბრძანდებით აქ, ორი სიტყვით ვიტყვი იმას, რომ კომპანია ლივგუდი არის საერთაშორისო მეგაკომპანია, რომელიც ამერიკაშია, ფლორიდის შტატში დაარსებული და გვაძლევს უამრავ შესაძლებლობებს. მოგესალმებით ქალბატონო მაია. მოგესალმებით, მადლობა ქალბატონო სოფო წარდგენისთვის. მივესალმები აუდიტორიას, ჩვენს ძვირფას პარტნიორებს და მოწვეულ სტუმრებს. ლივგუდი არის საოცარი კომპანია, რომელიც გვთავაზობს ბუნებრივ ხარისხიან საკვებ დანამატებს, რაც ჩვენი ორგანიზმისთვის აუცილებელია რომ მივიღოთ. და რაც მთავარია, მე მომწონს ის, რომ ის არის ბუნებრივი, ხარისხიანი და ხელმისაწვდომ ფასად. ყველას ეძლევა შესაძლებლობა, რომ შეიძინოს ეს პროდუქცია და იზრუნოს თავის ჯანმრთელობაზე. ნამდვილად. მე ვთვლი, რომ არა მარტო ეს პროდუქტია, ეს არის ერთ-ერთი შესაძლებლობა იმ მხრივ, რომ ჩვენ ვნით მოძრაობას და ვეხმარებით ადამიანებს, რომ შეიქმნან უკეთესი ცხოვრება, აწყო და მომავალი და უფრო მრავალფეროვნად შეხედონ ცხოვრებას ელემენტარულად. იმიტომ რომ ჩვენ ჯერჯერობით გვაქვს პროდუქტები ამ ეტაპისთვის, მაგრამ ძალიან ბევრი შესაძლებლობები დაგვემატება მომავლისთვის და იქნება კიდევ უფრო მრავალფეროვანი. კი, რა თქმა უნდა, ლივგუდი არ არის მხოლოდ პროდუქტები, ის ჩვენი ცხოვრების ახალი ეტაპია, რომელიც გვიხსნის გზას, რომ უფრო მეტად განვითარდეთ, უფრო მეტად ვიყოთ მეგობრულები, რასაც მე ჩემს გუნდში ამას ვგრძნობ, მხარდაჭერას, უფრო მეტ მოტივაციას მაძლევს, რომ მე განვითარდე და მეტი მოტივი მაქვს, რომ სხვებსაც გავაცნო ეს სასწაული და საოცარი კომპანია. ნამდვილად საოცარია, იმიტომ რომ ჩვენ ვაძლევთ ადამიანებს საშუალებას, რომ აკეთონ სიკეთე, შემოგვიერთდნენ ერთმუჭად და წინ კიდევ უფრო მეტი მწვერვალისკენ გქონდეს შესაძლებლობა, რომ ერთობლივად ჩვენი კომპანიის შესაძლებლობა და ხედვა არის ის, რომ ერთმუჭრად შეკრულებმა ვიაროთ წარმატების გზაზე და უფრო მეტი შესაძლებლობებით დავანახოთ კიდევ უფრო უამრავ ადამიანს და არ გაძლევს, არ გეუბნება კომპანია იმას, რომ მაგალითისთვის შენ ამ პროფესიის ბრძანდებით, თქვენ იმ პროფესიის ბრძანდებით და შესაძლებლობა არ აქვს. არ არჩევს კომპანია
შეგიძლია ადამიანმა დაიწყო ნოლიდან და ახვიდე მწვერვალებზე. ეს ყველაზე დიდი მნიშვნელოვანი მომენტია იმისთვის, რომ ბიზნესი აწარმოოს ადამიანმა და პარალელურად განვითარდეს. ხოდა მე თანხმებით. კი, რა თქმა უნდა, ეს ასეა ქალბატონო სოფო. მე მომწონს კიდევ ამ კომპანიის ის, რომ მე არ მჭირდება პროდუქტების გაყიდვა, არ მავალდებულებ სხვა კომპანიებისაგან განსხვავებით. პირიქით, ეს ჩვენ გვაძლევს არჩევნის საშუალებას. მე შემიძლია გამოვიწერო, ვიყენებ კიდევაც ვიღებ ამ პროდუქციას. მადლობელი ვარ, რომ მე ჯანმრთელობა გამეუმჯობეს და უფრო მეტი ცხოვრების ხარისხი მაქვს, უფრო მეტად ვარ ბედნიერი. და რა თქმა უნდა, სხვებსაც მოვუწოდებ, რომ მათაც დააგემოვნონ, ისინიც იყვნენ ბედნიერები, როგორც მე ვარ პირდაპირ გახარებული. და არა მარტო პროდუქტებით გვანებიურებს კომპანია, არამედ მადლობა მის დამფუძნებლებს, ბენ გლინსკის და ნოუდერ ხაზანს, რომ მათ მოგცეს იმის შესაძლებლობა, რომ ფინანსური შემოსავალიც გქონდეს. და რა თქმა უნდა, ეს ფინანსები ცხოვრების ყველა ეტაპზე გვჭირდება, სადაც არ უნდა წავიდეთ და წამოვიდეთ. ჯანმრთელობაც ხო საჭიროა, მაგრამ ფინანსებიც საჭიროა, რომ ყველანაირი პრობლემა მოვიგვაროთ. ახლა მე იმას ვიტყოდი, რომ როდესაც პირველად ეს კომპანია გავიცანი, მე საერთოდ არ მიფიქრია, რომ პროდუქტების მხრივ წავიდოდი და ოდესმე პროდუქტზე გავამახვილებდი ყურადღებას. უფრო მაინტერესებდა ფინანსური შემოსავალი, რადგან დღეს ვიცით საქართველოში თუ რა სიტუაცია გვაქვს. მაგრამ პროდუქტებმა ისეთი საოცარი შედეგი დადო, რომ ნამდვილად ერთი წუთი აღარ შემიძლია უკვე, რომ მე არ მივიღო ეს პროდუქტი. და რა თქმა უნდა, ვცდილობ ახლა ჩემს სამეგობრო წრეს, ჩემს სანაცნობოებს, რომ გავაცნო ეს სასწაული, ეს საოცარი პროდუქტი, მათაც მიიღონ, ისინიც იყვნენ ბედნიერები. მე ყველას მოვუწოდებ ამას და მადლობას ვუხდი კიდევ ერთხელ ამ კომპანიის დამფუძნებლებს. ნამდვილად და გეთანხმები, ქალბატონო მაია, ნამდვილად იმსახურებენ კომპანიის დამაარსებლები უდიდეს მადლობას და არ ვიცი, ყველანაირად გვიწყობს და გვაძლევს ისეთ შესაძლებლობას, რომ ყველანაირი მრავალფეროვნება, შემოსავალი თუ ჯანმრთელობა და აბსოლუტურად ახლა ჩვენ ვიცით, რომ როდესაც შემოგვიერთდებიან სხვადასხვა კომპანიები და შესაძლებლობები, ამავდროულად შესაძლებელია იყოს ჩვენთან სამოგზაურო პაკეტებიც, ხო? ესაც ერთ-ერთი შესაძლებლობაა იმისი, რომ გაიმრავალფეროვნო მომავალი და ასეთი შესაძლებლობა დღესდღეობით და საუკუნოვანობით რომ განთვალოთ და წლობით არ ყოფილა ასეთი შესაძლებლობა, რომ ერთ სფეროში გვაქვს ჩვენ ეს შესაძლებლობა, ხო? ჯანმრთელობაც და ფინანსური დამოუკიდებლობაც. ნებისმიერ ადამიანს სჭირდება, აუცილებელია და შესაძლებელია. მთავარი ადამიანმა დაინახო ეს ყველაფერი, რაღაცნაირად გაითავისო, ჩაუღრმავდე და მერე უკვე ესეთი გულანთებული აკეთებ იმ საყვარელ საქმეს, რასაც კომპანია ლივგუდი გვეუბნება და გვაძლევს საშუალებას, რომ ვიყოთ ბედნიერები. აი ეს არის ჩვენი დევიზი, რომ ნებისმიერი ადამიანი და კომპანიის დევიზიც, რა თქმა უნდა, იმიტომ არის შემოსული, რომ ბევრ ადამიანს, უამრავ ადამიანს დაეხმაროს, მისცეს შესაძლებლობა სწორად დაინახოს, თუ რა არის ბიზნესი, თუ რა არის ფინანსებზე როგორ უნდა გახვიდე და როგორ უნდა იყოს ჯანმრთელი, მაღალი ხარისხის პროდუქტებით დაბალ ფასად. არც ერთ კომპანიას არ აქვს ეს შესაძლებლობა. მე ვთვლი, რომ ეს კომპანიაც კი აღარ არის, ეს არის ბრენდი, შესაძლებლობა, რომელშიც ყველა არის წარმატებული, ბედნიერი და ჯანმრთელი. კომპანია ლივგუდი ყოველთვის იქნება და არის ჩვენს გვერდით, იმიტომ რომ ეს შესაძლებლობა იქნება ყოველთვის და გვჭირდება ყოველთვის. არის შესაძლებლობა იმის, რომ ყველა ოჯახში იყოს კომპანია ლივგუდი და იყოს არაერთი ადამიანი ოჯახიდან გაბედნიერებული და ფინანსურად დამოუკიდებელი, არამედ მრავალი ადამიანი ოჯახშიც, ხო? ამის საშუალებასაც გვაძლევს. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ინფორმაციები, რომ სხვადასხვა კომპანიები და მხოლოდ ერთი ადამიანი შეიძლება იყოს დარეგისტრირებული მაგალითად და რა აქვს სხვებს შესაძლებლობა
მრავალმხრივი შემოსავლის. ხომასია. რა თქმა უნდა, დაგეთანხმები სოფო. მართლაც რომ ეს კომპანიის დამფუძნებლები სიყვარულით არიან ანთებულები, რომ არა თვითონ იყვნენ ბედნიერები, არამედ ჩვენც ადამიანები, რომ გავეცნოთ, სულ უბრალოდ, აი რამხელა შესაძლებლობას გვაძლევს, რომ ვიყოთ ჯანმრთელების საოცარ პროდუქციას გვაძლევს, ფინანსური შემოსავალიც. თან გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ რამდენი პიროვნებაც გვინდა, იმდენი დავარეგისტრიროთ. არ არის ამხრივ შეზღუდული. რაც მეც დავარეგისტრირებ, უფრო მეტად ვიქნებით წინ გადაღებული ნაბიჯები, ანუ წარმატებულები. რა თქმა უნდა, სიახლეებიც გვაქვს, ხო, სოფო? რა თქმა უნდა, შესაძლებლობას გვაძლევს, რომ მრავალი ადამიანი გავაბედნიეროთ. კიდევ ერთი მაგალითი იმისა ის არის, რომ კომპანია Livgoods გაუფორმა ხელშეკრულება პლატფორმა TikTok-მა გახდნენ აფილირებული პარტნიორები და ამან დროულად მოგცა ჩვენ საშუალება გავხდეთ კომპანია პლატფორმა TikTok-ის აფილირებული პარტნიორები და კიდევ დამატებითი შემოსავლები გქონდეს TikTok-იდანაც. ანუ კომპანია Livgood არ ჩერდება იმ შემოსავლებზე, რაც უკვე გვაქვს ჩვენ 7 სახის შემოსავალი, არამედ კიდევ და კიდევ აფართოვებს ამ შესაძლებლობებს და იერთებს სხვა პლატფორმებს, რომ კიდევ უფრო მრავალფეროვანი გახადოს ჩვენი მოღვაწეობა, ჩვენი ბიზნესში და კიდევ უფრო მეტი დამატებითი შემოსავლები გქონდეს. ასევე გვაქვს კიდევ ერთი სიახლე, ხო? ქალბატონო მაია, კლიენტებთან დაკავშირებით, ესაც როგორი განსხვავებული მნიშვნელოვანი მომენტია ჩვენი წარმატებისთვის, ფინანსური დამოუკიდებლობისთვის, რომ ეს კლიენტების ჩაშვებით ჩვენ შეგვიძლია შევიზღიდოთ ეს კლიენტები და სტრუქტურები გავივრცელოთ, ასე ვთქვათ, ჩაგვიჯნენ ამ ჩვენ სტრუქტურებში და უფრო სწრაფად გადავიდეთ სტატუსიდან სტატუსამდე, ხო? ესაც კიდევ და რამდენი გველოდება კიდევ, ხო? რა თქმა უნდა, TikTok-ზე აღნიშნავდი, მსოფლიოში არის გავრცელებული პლატფორმა TikTok-ი, ხო? წარმოგიდგენია, ქალბატონო სოფო, მთელ მსოფლიოში რომ კიდევ ერთხელ გაჟღერდება Livgoods რა საოცრებები აქვს, რა შესაძლებლობები და რამდენი ადამიანი შემოგვიერთდება კიდევ. ეს ჩვენს მომავალს როგორ გააუმჯობესებს, როგორ გაგვახარებს, უფრო მეტად ვიქნებით ბედნიერები, ცხოვრებით დავტკბებით. იმასაც აღნიშნავ, რომ როდესაც გავიგე ამ კლიენტების ჩაშვების შესახებ, რაღაცა პატარა მონაკვეთი გავიდა, ალბათ 1 საათი, შევედი ჩემს გვერდზე, მაგრამ სამწუხაროდ აღარ დამხვდა. ასე რომ იმდენად მოთხოვნადია ამ კლიენტების შესყიდვა. ხდება ხალხი, რომ თუ ამ კლიენტების შესყიდვით რამხელა წარმატებას მიაღწევენ. და ეხლა უკვე ნამდვილად აღარ გაუშვებ შანსს, რა წამს შემოვა კლიენტები, მეც აუცილებლად მინდა რომ შევისყიდო. ნამდვილად აუცილებლად მეც რა თქმა უნდა დიდი მოლოდინით ველოდები კლიენტების ჩაშვებას და მით უმეტეს თუ სისტემატურად რა ჩაეშვება, მე ნამდვილად არ გაუშვებს არც ერთი პარტნიორი ხელიდან, რომ არ შეისყიდოს ეს პარტნიორები. ეს კლიენტები და ეს კლიენტი კიდევ რომ შესაძლებლობა არის იმისი, რომ გახდნენ პარტნიორები, თვითონ დამაარსებლები რომ ზრუნავენ ამაზე, რომ მოლაპარაკებები აწარმოონ, კიდევ უფრო სიღრმისეულად მიაწოდონ ინფორმაცია, რომ გახდნენ აფილირებული პარტნიორები. კიდევ უფრო დამატებითი შესაძლებლობა იმისა, რომ ჩვენ კიდევ უფრო სწრაფად ავიდეთ მაღალ ხელფასებზე და შემოსავლებზე, ხო? ერთ რამეს დავამატებდი TikTok-ს მიმართებაში, ქალბატონო მაია, იცით რა, მე ვთვლი, რომ ყველაზე კარგი მიმართულება TikTok-ს რომ გაუფორმა ხელშეკრულება პირველ რიგში, აი ამითი ძალიან დიდი და ბევრი რაღაც დაგვანახა. ის რომ TikTok-ი ვიცით რომ უამრავ მილიარდობით ადამიანის მომხმარებელია, ხო? ძალიან ბევრი ადამიანი TikTok-ზეა, Facebook-ზე იმდენად არ არის, როგორც TikTok-ზე არიან ადამიანები და სხვადასხვა განხრით იყენებენ ამ TikTok-ს.
და ზუსტად აი ამ TikTok-იდან რო დაიწყო ეს სიახლეები, რომ კომპანიები აპირებენ შემოერთებას და დაიწყო TikTok-იდან, ეს ვთვლი, რომ აი ამითი ჩვენ გვაჩვენა კომპანია Live-Good-მა, რომ თქვენ ხართ ზღაპარში, თქვენ ხართ ისეთ კომპანიაში, რომ ყოველთვის უნდა ელოდოთ აი რაღაც სიახლეს, სურპრიზს და ეს სურპრიზი აუცილებლად იქნება ისეთი, რომ არა მხოლოდ სურპრიზად შეგიძლია თქვა, არამედ პრაქტიკაში დაინახო და თუნდაც დამატებითი შემოსავლად განსაზღვრო და განიხილო, ხო? ხო, რა თქმა უნდა, ჩემთვის ესეც დიდი სიურპრიზი იყო, როდესაც 1 აპრილს ტელევიზიით გავიდა კომპანია Live-Good-ის რეკლამები. აი თითქოს არც მეჯერა, მართლა ზღაპარში მეგონა ჩემი თავი. მაგრამ ჯერ კიდევ არ ვიცით ეს საოცარი კომპანია რა სიურპრიზებს გვპირდება, სად ვართ, სად გვეპატიჟება. აი მართლაც რომ უნდა გავითავისოთ ეს ყველაფერი, ვისაც კიდევ ჯერ არ უფიქრი, არ გადაუდგია ის ნაბიჯი, რომ დარეგისტრირდეს, შემოუერთდეს ჩვენს ქართულ გუნდს, ვიწვევ ყველას, რომ აი როგორც ჩვენ ვართ ბედნიერები, მე მაგალითად ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან აღნიშნავ, რომ ჯანმრთელობით ახლა დღეს ყველას გვაქვს პრობლემა, მაგრამ დღესდღეობით მე ვარ ბედნიერი, რომ ჯანმრთელობა მაქვს გაუმჯობესებული და ჯერ კიდევ არ ვიცით რა სიურპრიზები, რა სიახლეები გველოდება, რომ დამფუძნებლებს ძალიან უყვართ ადამიანები და ზრუნავენ თითოეულ ჩვენგანზე. ნამდვილად. სრულიად ამაყად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი დამაარსებლები არიან კასტმოყვარი ადამიანები და ფიქრობენ ადამიანებზე, მათ ბედნიერებაზე, გამოჯანმრთელებაზე, წინსვლაზე და ყველაფერს აკეთებენ, აბსოლუტურად ყველანაირ შესაძლებლობას და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ჩვენ კიდევ და კიდევ უფრო ბედნიერები ვიყოთ, კიდევ და კიდევ უფრო მეტად მივდიოდეთ აი ესეთი გუნანთებულები წინ. და რაც ყველაზე მთავარია და ჩემთვის პირადად მთავარია, ქალბატონო არის ის, რომ პირდაპირი მნიშვნელობით გვეუბნება კომპანია Live-Good-ი დაეხმარე ადამიანებს. რაც ყველაზე დიდი მისიაა ჩემი აზრით ცხოვრებაში, რომ აკეთოს სიკეთე. სიკეთეს გადაცემა კიდევ ყველაზე დიდი სიამოვნება არის და ჩვენ ახლა ყოველთვის ვიძახი ხოლმე მე პირადად, რომ მე არ ვაკეთებ სიკეთეს იმის გამო, რომ ვიღაცამ მადლობა მითხრას, ხო? საკუთარ თავებს რომ ეტყვიან მადლობას იმითი, რომ ჩვენ გავაცანით ეს კომპანია, მივიტანეთ ამ ადამიანებამდე, შესაძლებლობები მივაწოდეთ და ამ ადამიანებმა სწორად გაუგეს, პირველ რიგში საკუთარ თავებს ეუბნებიან მადლობას, ხო? მერე სხვა ყველას და ეს არის პირველ რიგში ჩემი პირადი ბედნიერება, რომ მხოლოდ ის, რომ სულ რო არ მითხრას მე მაგალითად მადლობაო, საკუთარ თავს ხომ ეტყვის ადამიანი მადლობას, რომ ეს ნაბიჯი გადადგა. იმიტომ რომ რეალურად ამისთვის არის შემოსული კომპანია Live-Good, რომ თქვენ დაგეხმაროთ, ხო? იძახის, თქვენთვის არის. ჯერ კომპანია Live-Good-ის დამაარსებელს ბენგლისკის როგორც ასეთი, აი ესეთი შემოსავალი ხელფასი, იქ ერთ-ერთ იმაში თქვა, ხო, ბენგლისკმა, რომ ჩემი ცოლი მეუბნებაო, რომ რადგინდა ასეთი ბიზნესი, როდესაც შენ არ გაქვს ისეთი შემოსავალი და მოგება, რომ რაღაცა мотиваცია მისცეს ალბათ, ხო? ამ განხრით უფრო უთხრა მეუღლემ, მაგრამ იმდენად კაცთმოყვარეა და იმდენად კრეატიული ადამიანია, ასეთი კრეატიული ადამიანები დღესდღეობით ძალიან ცოტა არიან, მე ვფიქრობ, რომ არ ფიქრობს თავის თავზე, არ ფიქრობს თავის ჯიბეზე, ასე ვთქვათ, და ფიქრობს უამრავ ადამიანზე. უამრავ ადამიანებს განსხვავებით ფერისა და რჯულისა და არა აქვს, ხო? ნებისმიერ ადამიანს აქვს შესაძლებლობა უბრალოდ დაინახოს. უბრალოდ მიიღოს, ჩაუხვდეს, ამას ჩვენ რომაც არ ვეუბნებოდეთ და არ ვაწვდიდეთ, ინტერნეტი გუგუნებს ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოიძიოს ეს ინფორმაციები, ხო, ინტერნეტიდან და ყველა კარგად აუღებს ალყოს და გაუგებს თუ რაოდენ ძვირფასია დღესდღეობით ჩვენთვის კომპანია Live-Good. თუ რაოდენ მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, იმდენად ჰუმანურები არიან კომპანია Live-Good-ის დამფუძნებლები, რომ
როგორც აღნიშნე ქალბატონო სოფო, მარტო თავიან თავზე არ ფიქრობენ. ისინი ფიქრობენ, მსოფლიოში ყველა ადამიანი იყოს ბედნიერი. და რა თქმა უნდა, მათთვის ეს დიდი სიხარულია. აი როგორც ჩვენ ვფიქრობთ, რომ სხვები გავაბედნიეროთ, ისე ისინიც ასე ფიქრობენ. მე ხა მაგალითად ვიტყოდი იმას, რომ მაინც არ მქონდა იმდენი გაბედულება, რომ სხვებთან ასე მესაუბრა, მაგრამ ამ კომპანიამ ძალიან დიდი მოტივი შემატა, მომცა გაბედულება, რომ ყველასთვის მეთქვა ამ საოცარი პროდუქტების შესახებ და მართლაც რამოდენიმე გამომყვა. მე ძალიან მიხარია, რომ ისინი კმაყოფილები არიან, იწერენ პროდუქტს და იღებენ, აღნიშნავენ, რომ ანალიზები გამოუსწორდათ. აი ეს მე ძალიან მახარებს. თქვენი თქმის არ იყოს ქალბატონო სოფო, რომ არ მითხრან მადლობა, მე მათი კარგად ყოფნა უკვე მახარებს და ძალიან ბედნიერი ვარ და რა თქმა უნდა ასევე არიან კომპანიის დამფუძნებლებიც ბედნიერები, როგორც ჩვენ რო გავცემთ სიკეთეს, ისე ისინი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ისინი არიან ბედნიერები, რომ ეს ყველაფერი ისე გამოდის და ისე აიტაცა თვითონ კომპანია ლივგუდის შესაძლებლობები ადამიანებმა, რომ აგერ უკვე 2 წელიწადში 2,5 მილიონი ადამიანი და გააბედნიერა ელემენტარულად, ხო, გამოაჯამრთელა. და ეს ძალიან დიდი რიცხვია, ციფრია იმისთვის, აი ესეთი პატარა დროის კომპანია, სულ ახალი კომპანია, რომ ასეთი შესაძლებლობებით, ასეთ პატარა დროში გუგუნებს და ძალიან ბევრი ადამიანი ამ პერიოდისთვის არის უკვე გაბედნიერებული და რამდენ ადამიანს და რამდენ მილიარდობით ადამიანს კიდევ გააბედნიერებს, მე დარწმუნებული ვარ ამაში. რა თქმა უნდა. ცოტა ჩაგირთვებით ცოტა ხნით შეიძლება? კი ბატონო, ისმენთ. მაინტერესებს, მე რამდენადაც ვიცი, ქალბატონო მაია მოგესალმებით, იმიტომ რომ მიხარია თქვენი აქ ნახვა. თქვენი ასე ვთქვათ, დებიუტია დღეს და მე მოხარული ვარ, რომ გხედავთ აქ და ვიმედოვნებთ, რომ ძალიან ხშირად გიხილავთ. მაინტერესებს, თქვენ მოღვაწეობდით ადრე ალბათ სხვა კომპანიებში? კი, რა თქმა უნდა, ვიყავი კომპანია ლივგუდამდე სხვა კომპანიებში, დიახ, აღნიშნავ. მე აქაც აღნიშნე, რომ პროდუქტები არის ხელმისაწვდომი ფასით, ყველას შეუძლია მიიღოს, მაგრამ იმ კომპანიებში იყო ცოტა სიმძვირე, თავიდან სანამ მქონდა შანსი ღებულობდი, მერე უკვე ვეღარ. კი ბატონო, რა მაგძრათ მაინც რომ გადადგით ეს ნაბიჯი ლივგუდისკენ, აი რა მოხდა თქვენს ცნობიერებაში, რა შეიცვალა? ხო, შეიცვალა ის, რომ დღეს ახლა საქართველოში ვიცით რა პრობლემების წინაშე ვართ, მინდოდა ფინანსურად კეთილმოწყობილი, ანუ ყოფილიყავი ისეთი, რომ არ გამჭირებოდა. ფინანსური შემოსავალი მინდოდა ძირითადად, მაგრამ პროდუქტებს გასაგებია, მადლობა, გასაგებია, განსხვავება მაინტერესებს რა დაინახეთ და რამდენად შეგიძლიათ შეადაროთ ეს კომპანია ქსელურ კომპანიას და არის თუ არა თქვენი აზრით ეს ქსელური კომპანია, უბრალოდ ეს მაინტერესებს და მსმენელისთვისაც საინტერესო იქნება ვფიქრობ. არა, რა თქმა უნდა, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით კომპანია ლივგუდში, ეს არ არის ქსელური, ეს არის კლუბური. განსხვავება ის არის, რომ იქ უნდა გვემუშავა პროდუქტების შეძენით გვერიცხებოდა ხელფასი. აქ პირიქით ჩვენ არ გვევალება პროდუქტის გაყიდვა, არ გვაძალებს კომპანია, არ გვავალებს უпроსწორად. ჩვენ რაც მეტ ადამიანს გავაცნობთ, გავაბედნიერებთ და ისინი ჩვენს გუნდს შემოუერთდებიან და რეგისტრირდებიან, ამ შემთხვევაში დამფუძნებლები ჩვენ ხელფასით გვანებიურებენ. გაიხარეთ, ქალბატონო სოფო, TikTok-ი რომ შემოგვიერთდა და ჩვენ პლატფორმაზე შემოვიდა, რას მიუთითებს ეს, როგორ ფიქრობთ? ეს იმას მიუთითებს, რომ ნებისმიერი მოძრაობა, რაც განხორციელდება კიდევ ჩვენს კომპანიაში, კიდევ მეტ შესაძლებლობას მოგცემს ფინანსური მხრით, რომ იყოთ დამოუკიდებლები. მეტი შემოსავალი გვექნება, მეტი პერსპექტივები გვექნება, მეტი მრავალფეროვნება. ცოტა სხვა კუთხის კითხვა დავსვი, ალბათ სწორად არ დავსვი უფრო.
რაზე საუბრობს, ანუ რა მიმართულებით მიდის კომპანია, არ აქვს მნიშვნელობა, ეს ქალბატონი მაია იტყვის თუ თქვენ, ორივე საზრი მაინტერესებს და საერთოდ საზოგადოების აზრით საერთოდ. გასაგებია. ანუ კომპანია პლატფორმა TikTok-ის შემოერთება ჩვენ გვიჩვენებს იმას, რომ კომპანია ლივგუდი არც ქსელურია, არც უკვე კლუბურია, მიმართულება რაღაც ესეთ მიმართულებებით აქვს, მაგრამ მთლიან ჯამში ეს არის ინდივიდუალური კომპანია, ბრენდი და არც კლუბურს გვეუბნება რომ არის და არც ქსელურს. აი ესეთი მიმართულებით შემიძლია აღხსნა კომპანიის შემოერთება ჩვენს პლატფორმაზე. თქვენც ასე ფიქრობთ, ქალბატონო მაია? ახლა მე ვფიქრობ იმას, რომ პლატფორმა TikTok-ი მსოფლიოშია გასული, ძალიან დიდი აუდიტორია აქვს, ჩვენ იქ დარეგისტრირებით, აფილირებული, უფრო მეტად გაგვიცნობს მსოფლიო, უფრო მეტი შესაძლებლობა გვაქვს ჩვენ TikTok-ის მეშვეობით ადამიანმა პროდუქტი შეიძინოს, თუნდაც გახდნენ ჩვენი პარტნიორები, უფრო მეტი შემოსავალი გვექნება. უფრო მეტად წარმატებულები გავხდებით პლატფორმა TikTok-ის მეშვეობით. თუმცა არც ისე არ ვართ წარმატებული, მაგრამ უფრო მეტად კიდევ გავფართოვდებით. კი ბატონო, როგორ ფიქრობთ, ვის უფრო გაუმართლა ამ კავშირით, ლივგუდს თუ TikTok-ს? TikTok-ს, რა თქმა უნდა. ასე ვფიქრობ. რატო ფიქრობთ ასე? იმიტომ რომ ლივგუდი არის სასწაული, საოცარი კომპანია, ასე რომ არ იყოს, არც ერთი პლატფორმა არ მოინდომებდა ლივგუდში პარტნიორობას დარეგისტრირებას. კი ბატონო, დაგეთანხმებით. კი ბატონო, გისმენთ ქალბატონსოფ. უბრალოდ დაინახა TikTok-მა, რომ სწრაფად მზარდი კომპანია, მოთხოვნადია, პოპულარულია, პირველ ადგილს იკავებს დაარსებიდან დღემდე 3A+-ის სტატუსი მიიღო და უამრავი რამ. კი ბატონო, გეთანხმებით მეც ორიოდე სიტყვით გავუსვამდი ამას ხაზს, რომ რა თქმა უნდა ჩვენ გვიხარი კომპანია რომ შევიდა, უпростоრეთ კომპანია რომ კავშირი დაამყარა TikTok-თან და ძალიან დიდი აჟიოტაჟი მოყვა ამას, აუშველებელი პლატფორმა და ასე შემდეგ, მაგრამ რა თქმა უნდა ამათმა ორივემ ერთმანეთი გააბედნიერეს იმ კუთხით, რომ ლივგუდი არის როგორც აღნიშნეთ პრესტიჟული კომპანია, ძალიან მაღალი რანგის და მაღალი დონის კომპანია და ჩვენ ვიცით, რომ TikTok-ში ასე ვთქვათ ტოლერანტულია, TikTok-ი ტოლერანტულია ყველანაირი ასე ვთქვათ მოქმედებისთვის, ხომ? ყველანაირ აუდიტორიას შეუძლია ყველაფერი გააკეთოს TikTok-ში, რაც მას ცოტა ავტორიტეტს უგდებდა ამ კუთხით, მიუხედავად იმის, რომ ძალიან დიდი აუდიტორია ყავს. აი სწორედ იმის მეშვეობით, რომ მან კავშირი დაამყარა ლივგუდთან, მას აეწია ეს პოზიცია, მას აეწია ეს ავტორიტეტი. ამ დროს ლივგუდმა ისარგებლა სწორედ იმით, რომ მას ყავს უკვე დიდი ხანია არის პლატფორმაზე და უშველებელი აუდიტორია და ძალიან ბევრი ახალგაზრდობა. ხომ? აქედან გამომდინარე, ლივგუდსაც მიეცა შესაძლებლობა უფრო გააფართოვოს თავისი აუდიტორია და თავისი უნიკალური მაღალი დონის ეს ყველაფერი შესაძლებლობები წარადგინოს უფრო ფართო აუდიტორიაზე. ჩვენ ვიცით, წახან ქალბატონმა მაიამ თქვა ასეთი რაღაცა, რომ მე ძალიან გაუცებული ვიყავი და სიზმარში მეგონა თავი ტელევიზიებში რო გავედითო, ხომ? ანუ კომპანია ამ თავის უძლიერეს შესაძლებლობებს აჩვენებს უკვე ყველას. ეს იქნება ტელევიზიის მეშვეობით, ეს იქნება სხვადასხვა რეკლამების მეშვეობით. ასევე ახლა იმიტომ გაუერთიანდა TikTok-ს, რომ ეს კიდევ უფრო გაფართოვდეს. ჩვენ ვიცით, რომ TikTok-ი ფაქტიურად მთელი მსოფლიო მოვაწეობს TikTok-ში და ყველა არის იქ. ამიტომ ლივგუდი კიდევ და კიდევ უფრო პოპულარული გახდება, კიდევ უფრო გაიზრდება, გაფართოვდება და ახლა თქვენ წარმოიდგინეთ შესაძლებლობებზე ილაპარაკეთ ახლა თქვენ, რომ ჩვენ ხელფასები მოგვემატება, თანხები, ბონუსები, ახლა 7 ბონუსი არ იყო კომპანიას და დაგვიმატა კიდე TikTok-იდან ბონუსი, ხომ? ახლა ასევე დაგვიმატა კლიენტების მხრიდან ჩვენ ასევე შესაძლებლობებით. ამ დროს არ აქვს მნიშვნელობა კლიენტად დარჩება ის ადამიანი თუ პარტნიორი გახდება. ყველა ვარიანტში ჩვენთვის ეს არის შესაძლებლობა და რატომ?
იმიტომ რომ კლიენტი თუ დარჩება, ეს ადამიანი იქნება სისტემატიური კლიენტი, სისტემატურად შეიძენს პროდუქტს, ეს იქნება საბითუმო თუ საცალო, არ აქვს მნიშვნელობა, ყველანაირი შენაძენიდან ჩვენ დაგვერიცხება ბონუსები, რომც არ გახდეს ის პარტნიორი. ამ დროს კლიენტის სტატუსშიც ის გვივსებს საფეხურებს, ხომ? ის ჯდება ჩვენს რეფერალში. ანუ ეს არის რაღაცა განსხვავებული კლიენტი. ანუ კლიენტები ლივგუთში გოგოებო, ხომ ქალბატონებო უკაცრავად. ჩემი ახლობელი მეგობრები ხარ და წამომცდა ასეთნაირად. მაგრამ კი ბატონო. კლიენტი ჩვენ ვიცით რომ ლივგუთს მეგობრებო ვინ სტუმრები ბრძანდებით აქვს შესაძლოა თქვენთვის გაუგებარია ხარ რას ნიშნავს კლიენტი, რას ნიშნავს ეს. ჩვენ აქ ლივგუთში არის სხვადასხვა სახის კლიენტი. აი მაგალითად ახლა ქალბატონის სოფო სიტყვაზე თუ ადამიანს გაუგზავნის თავისი მაღაზიის ლინკს. ამ შემთხვევაში ადამიანი შედის მის მაღაზიაში. იმ მაღაზიაში არის კლიენტის ფასები. ამიტომ ეს არის ცოტათი წამატებული ყველა ვარიანტში ლივგუთს აქვს ძალიან დაბალი ფასები ყველაფერთან შედარებით და განსხვავებით. ამიტომ შედის კლიენტი შედის ლინკში, ქალბატონის სოფოს ლინკში, ანუ მაღაზიაში ათვალიერებს პროდუქტს, ირჩევს იქიდან პროდუქტს და შემდეგ, როდესაც ყიდულობს, ქალბატონის სოფოს ერიცხება ის შუალედი, რა ფასადაც იყიდის კლიენტი ამ პროდუქტს, ხომ? ეს არის ერთი სახეობის კლიენტი. აქ რომელ კლიენტებზეც ჩვენი ძვირფასი პარტნიორები საუბრობდნენ, ეს სხვა ტიპის კლიენტია. კლიენტი, რომლის შესაძლებლობაც ჩვენ მოგცა კომპანიამ, რომ შევისყიდოთ და იგივე ფუნქციები აქვთ მათ, როგორც სიტყვაზე ჩვენ რომ მოვიწვიოთ ვინმე. ან კლიენტად, ან პარტნიორად. აი ეს ფუნქციები აქვს ამ კლიენტებს, რომლებსაც ჩვენ ვიყიდით, შევისყიდით, ხომ? ეს ადამიანები როგორც საფეხურებს შეგვივსებენ, ასევე მოგცემენ შესაძლებლობას, რომ თუ პარტნიორები გახდნენ და გადავიდნენ პარტნიორულ სისტემაზე, რა თქმა უნდა, ეს ადამიანები გადავლენ ადამიანების მოწვევაზე, რაც ჩვენ გაგვიზრდის გუნდს. გაგვიზრდის ჩვენი ძალის ხმევის გარეშე გუნდს. ხომ სასიხარულოა ძვირფასებო, ხომ ასეა? ეს არ არის უბრალოდ კლიენტები და აი უბრალოდ აი კლიენტები აი წარმოიდგინეთ $35 ღირს ჯერ და აგერ ქალბატონმა მაიამ თქვა ველოდები, ქალბატონო სოფომ თქვა ველოდები, რას ელოდებით? $35 გაწყობთ კლიენტი იყიდოთ და მაინტერესებს რატომ? ამ ეტაპისთვის ბაზარი ასე მოითხოვს და შესაძლებლობა ამ ეტაპისთვის ასე გვაქვს და როდესაც დაიწევს და იმედი გვაქვს რომ დაიწევს ფასი, შემდეგაც უკვე რა თქმა უნდა იმ ფასით მოხარულები ვიქნებით რომ შევიძინოთ. გასაგებია, მაგრამ რატომ ხართ მზად ამ ფასშიც კი შეიძინოთ? ეს მაინტერესებს მიუხედავად იმის, რომ არ არის ეს პატარა თანხა, ხო, ხა საქართველოსთვის მით უმეტეს $35 ფულია. მე აღნიშნავდი, იმიტომ ვარ მზად, რომ მე ხელფასის სახით კომპანია მირიცხავს ამას, მაქვს შესაძლებლობა შევიძინო კლიენტები, ჩემი ბიზნესი უფრო მეტად გაფართოვდება, ისევ მე წამადგება. ამიტომ მზად ვარ ყოველ წამს. რა მაგალითები გვაქვს გახსოვთ ამ კლიენტებთან დაკავშირებით, რომლებიც უკვე იყო და რომლებიც უკვე ჩვენმა ზოგიერთმა პარტნიორმა შეიძინა ჩემი ჩათვლით? მახსოვს, რომაც დაერიცხათ თანხები პროდუქტის შეძენით. ზოგის იყო, როგორც მახსოვს, $40, ზოგის მეტი, ზოგის ნაკლები, ახლა გერა ზუსტად არ, მაგრამ ის მომენტები მახსოვს, რომ ძალიან გახარებულები იყვნენ და მთელ ჩატში დიდი ხმაური და აჟიოტაჟი იყო. კი ბატონო, იმიტომ რომ აქ საქმე იმაშია, რომ აქ არის პერსპექტივა, ხვდებით, ეს ჩვენ უყურეთ 5 ცენტით რომ დარიცხულიყო, ჩვენ მართლა გავიხარებდით და ვიზეიმებდით. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ, რომ ეს ფუნქცია, ეს ღილაკი მუშაობს. აი ეს გაგვეხარდა. გესმით, ეს არის მნიშვნელოვანი. თქვენ წარმოიდგინეთ, პირველად ყველა ამას ამბობს, ყველა პარტნიორი ამას ამბობს, რომ დავრეგისტრირდა პირველად 50 ცენტი დამერიცხაო, 50 ცენტი დამერიცხაო, ბედნიერი ვიყავიო. რატომ იცით? იმიტომ რომ
მე ხა ყოველთვის ვაჟღერებ ამას, რომ ძალიან ბევრ კომპანიებში მოღვაწეობდი და რა თქმა უნდა არაქსელური მიმართულების, მაგრამ სხვადასხვა კომპანიებში ეს საინვესტიციო თუ რაც იყო, ყოველთვის პრობლემატური იყო ბონუსების, ფულების და თანხების დარიცხვა. სულ ყოველთვის დავა იყო, ყოველთვის იგვიანებდნენ, ყოველთვის უნდა რაღაცა შეხვედრები მოგვეწყო და რაღაცა ასე ვთქვათ ღონისძიებები, რომ აი დაგვირიცხეთ ჩვენი თანხა, რომელიც გამოვიმუშავეთ და ცოტა რთული იყო კომპანიას, აი დაჟე ლეგალურიც რომ ყოფილიყო კომპანია, მაინც რთული იყო, რომ ფული გამოგვეძავდა ჩვენი საკუთარი ფული, წარმოიდგინეთ და აქ რომ ყოველგვარი ძალისხმევის გარეშე და გინდა თუ არა ფული დამირიცხე კომპანია თავად რომ გირიცხავს ფულს და თუნდაც ის პატარა თანხა რაც არის უკვე იცი რომ აქ რიცხავს და შენ თუ იმუშავებ უბრალოდ შენი მუშაობა დაფასდება შენი საქმე დაფასდება და შენ არ გჭირდება ხვეწნა და ძალის დატანება ჩემი ნამუშევარი დამირიცხე ბოლოს და ბოლოსო ხო ეს მომენტი არ არის აი ესაა სასიხარულო, თუნდაც ამ კლიენტებთან დაკავშირებით. თუ გახსოვთ, აი იყო ესეთი ორჯერ იყო ესეთი შემთხვევა, რომ ხუთშაბათის მაგივრად პარასკევს დარიცხა კომპანიამ თანხები და წინასწარ ბოდიშების მოხდით დაგვიწერა, რომ ყველა იყავით მობილიზებული გზად იმისთვის, რომ ბოდის გიხდით რაღაცა ტექნიკური საკითხების და რაღაცა გაუგებრობების გამო არასკევს დაგერიცხებათ თანხა. სად გაგიგონიათ ასეთი რამე? სადმე მოგისმენიათ ასეთი რამე? სად არ მოგვისმენია ქალბატონო ნანა და ზუსტად აი ამ შეიძლება ითქვას რა ვიღაცამ თქვას რომ ეს წრუწული რაღაცეებია, მაგრამ ძალიან დიდი რაღაცა არის და ამ ყველაფრის დისციპლინა და ესე ვთქვათ სწორი მიმართულება რო აქვს, იმიტომ აქვს კომპანიას აი ესეთი სწრაფი რეჟიმით 3A+ სტატუსი, ჩემი აზრით. რა თქმა უნდა და 3A+ ნიშნავს სწორედ იმას, რომ გადავთარგმნოთ, როგორც იმას ვთარგმნით, რას ნიშნავს ლივგუდი, ეს ნიშნავს იცხოვრე კარგად, ასევე 3A+ ნიშნავს ყველაზე სანდო კომპანია მსოფლიოში. აი აქ ვარ ამ წუთში ძვირფასო მეგობრებო, პარტნიორებო, სტუმრებო, ჩვენ ამ წუთში ვიმყოფებით ყველაზე სანდო კომპანიაში მსოფლიოში. ამიტომ გილოცავთ ამას ყველას გულწრფელად, ძვირფასო პარტნიორებო, თქვენს გილოცავთ ნამდვილად და ანუ ჩვენ ეხლა ვნახეთ, რამდენი სახის ბონუსი გვაქვს კომპანია ლივგუდში? 7 სახის ბონუსი თავად კომპანიაში, ეს იყო უკვე რაც დაარსდა კომპანია, მას შემდეგ ამას დაემატა TikTok-იდან ბონუსი, ანუ 20% ყველა ნაყიდი პროდუქტიდან, ასევე 10% თავად კომპანიისგან, 30% დაგვემატა ჩვენ შემოსავლებში TikTok-ი და ასევე დაგვემატა კლიენტები, რომლებიც ჩვენ ისევე როგორც შესაძლოა გუნდს გაგვიზრდიან თუ გაამართლა და ის პარტნიორი აღმოჩნდა ან გადაინაცვლა პარტნიორობაზე და ასევე თუ კლიენტად დარჩა ჩვენ მაინც ყველა ვარიანტში მოგებაში ვრჩებით. იმიტომ რომ თუ კლიენტად დარჩა ჩვენ მისი ნაყიდი პროდუქტიდან ბონუსები დაგვერიცხება თუ პარტნიორი გახდა თლად უკეთესი. აი ახლა მე მაგალითად კლიენტი რომელიც ვიყიდე ერთ-ერთი კლიენტი აღმოჩნდა, არა უბრალოდ კლიენტი, არამედ ძალიან დიდი ბუმბერაზი ადამიანი, რომელიც დიდი ბიზნესებით იყო დაკავებული და ასევე რა თქმა უნდა ლივგუდში აპირებს საბითუმოთ იმუშაოს ამ ასე ვთქვათ პროდუქტზე. ცოტათი მაინც წარმოიდგინეთ, ახლა ის რომ დაიწყებს საბითუმოთ შეძენას ლივგუდის პროდუქტის, ის არის ჩემი საკუთარი კლიენტი, რომელიც მე შევისყიდე და რა თანხები წამოვა იმისგან. აი ასე რომ ეს ხომ დავუშვათ ახლა არის ჯერჯერობით ერთეულების სიტყვაზე ხომ ჯერ არ არის იმდენი კლიენტი ეს რომ წამოვა მასიურად ეს რომ უკვე იქნება სიტყვაზე ახლა კომპანია ყოველთვის თადარიქით და ყველაფერი აქ წესით დაწესებული ხომ დავუშვათ ხუთშაბათობით ჩვენ გვერიცხება ხელფასები და ბონუსები ხომ პირეული და თვიური ხელფასები პარასკევობით მარკეტინგი ლაგდება, ხომ? თუ ვინმე მოვიწვიეთ, დავარეგისტრირეთ, პარასკევს ფიქსირდება, ანუ სტრუქტურაში პარასკევს ფიქსირდება ეს, ხომ? ვფიქრობ, ამ თადარიგით მუშაობს კომპანია, ვფიქრობ თქვენს დამეთანხმებით, რომ როდესაც წამოვა მასიურად კლიენტები,
ის აუცილებლად რაღაცა დროს დაადგენს. ეს იქნება ან თვეში ერთხელ, ან იქნება კვირაში ერთხელ. გაჩნია კლიენტები რამდენი იქნებიან, ხო, აქედან გამომდინარე. და ამოვა ეს კლიენტები მასიურად, თქვენ წარმოიდგინეთ ყოველკვირეულად რომ წამოვიდეს კლიენტები და ყოველ კვირას თქვენ ერთჯერადად იხდით ამ კლიენტში თანხას, ის ჯდება თქვენ სტრუქტურაში და ყველა მისი მოქმედება თქვენს ბონუსებზე აირეკლება ყოველთვის. ყველა ამ კლიენტების მოქმედება. ეს ხო ერთი არ იქნება, ხო? ორმა კლიენტმა უკვე ასეთი კარგი რაღაცა შესაძლებლობა მომცა პირადად მე, მაგალითად, ხო? ამ ორს რო დაემატება 2 და კიდე 4 და კიდე 30, აი ეს 30 კლიენტი თუნდაც მე 100-მდე რო ავიყვან იმ კლიენტს, რას გააკეთებ? ცოტათი აი დათვალეთ ის თანხები, რას მოიტანს ეს ყველაფერი, ხო? კი ბატონო, თუმცა ამას ჩვენ ყოველთვის შესაძლებლობებზე ვილაპარაკეთ, მაგრამ ცოტა ეხლა უარყოფით ხარებზეც ვილაპარაკოთ ამის, რომ ძალიან დიდ ამბიციებში არ გადავარდეთ და ადამიანებმა უკვე პირდაპირ გლისკის არ მიწეროს სასწრაფოდ კლიენტები გამოგვიგზავნეო. კი ბატონო, უბრალოდ ეხლა რადგანაც დადებით მხარეებზე ვსაუბრობთ, ერთ პატარა პარალელს და ცოტა გადახრას გავაკეთებ ლივგუდის მხრივ, რომ კარგია და ნომერ პირველია და საუკეთესოა, მაგალითისთვის პროდუქტი, რომელსაც შევიძენთ და ჩვენ არ მოგვეწონება, ის პროდუქტი ცარიელი ბოთლით არის თუ ნახევარი ბოთლით, ჩვენ შეგვიძლია უკან გაუგზავნოთ ეს პროდუქტი, რომელიც არ მოგვეწონება და კომპანია ლივგუდი უკან გვირიცხავს იმ პროდუქტის თანხას. არც ეს არ არის არც ერთ კომპანიაში, ხო? კიდევ ერთი, ესე ვთქვათ, პლუსი კომპანია ლივგუდის შესაძლებლობებში. რაც შეეხება 35 დავამატებდი, თუ შეიძლება ქალბატონო სოფო, ამ დროს გეუბნება კომპანია, რომ შეკითხვის გარეშე, კითხვების გარეშე დაგიბრუნებთ თანხას, თუ რატო დამიბრუნე პროდუქტი, ამასაც კი არ შეგეკითხებიო. სად გინახავთ ასეთი რამე? რომ მე მაგალითად Amazon-ში რაღაცა გამოვიწერე, არ მომეწონა, დავაბრუნე, მაგრამ ის რაც დავაბრუნე, ისიც იმათ დარჩა და ფულიც მათ დარჩა. კი, ნამდვილად საუკეთესო კომპანიაში ვართ. საპორტს მივწერე, ყველას მივწერე, მოვითხოვე, ბოდიში, სოფო, ყველაფერი მოვითხოვე. ნუ არ იყო ეს პატარა თანხა სიმართლეს გეტყვით. ახლა ის რო ყოფილიყო $20 და თუნდაც $100 ხმას არ ამოვიღებთ, მაგრამ იყო უფრო მეტი თანხა და ამიტომ არ დამიბრუნდა ის თანხა და ახლა დღემდე მიბრუნდება, გავიდა უკვე 7 წელი. ხო, ეს კომპანია არის განსაკუთრებული, უბრალოდ განსაკუთრებული. ის რაც აქ ხდება, მე ვიტყოდი, რომ ალბათ სოფლიოში არსად არ ხდება. არსად არ ხდება ნამდვილად. ნამდვილად. მე აღნიშნავდი ქალბატონებო, რომ ახლა ერთი თვის წინ გამოვიწერე პროდუქცია, მომივიდა ჩვეულებრივ, მაგრამ გავხსენი, რომელიც მინდოდა, ის არ არის, ანუ მინდოდა პრობიოტიკი და მოვიდა ღვიძლის წმენდა. მივწერე მათ საპორტს, მითხრეს რაღაცა ფუნქციები უნდა შემესრულებინა, ანუ ყუთზე გადამეღო სურათი, გადამეგზავნა და დიდი ბოდიშების მოხდით, სუნთლად უსასყიდლოდ გამომიგზავნეს, არც გზის ფული გადამიხდია, არც ის პროდუქტი არ დამიბრუნებია უკან, სულ უფასოდ გამომიგზავნეს ის ერთი კოლოფი. არ მიყვებს ნამდვილად, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად ლივგუდი და მისი სახე. ნამდვილად. გილოცავთ, პირველ რიგში გილოცავთ, რომ ასე მოხდა ნამდვილად, იმიტომ რომ აი არ ვიცი, ყველანაირად აკეთებს კომპანია, რომ არაფერზე არ დაგვწყდეს გული და არაფერზე არ გვეტკინოს გული, აი მართლა საოცრებაა ეს და უარყოფით ხარეზე მინდა რომ აღარ გამოგჩეს ეს ამ კლიენტების უარყოფით ხარეს გაუსვა ხაზი რომ ნუ მოგეხსენებათ, ხო, დღეს რა მოხდა ახლა მაგალითად ჩერნობილში რა მოხდა? მივიდა ადამიანი რაღაცას არასწორად დააწვა რაღაცა ღილაკს და ფაქტიურად ახლა რამე გამოიწვია ამ ერთმა ადამიანის ფაქტორ. რომელიც შესაძლოა, არ ვიცი, ან ნასვამი იყო, ან ეძინებოდა და რაღაც ისე ვერ გააკეთა და ამ ხელა რაღაცა გაანადგურა, ხო? ამ ხელა რადიაცია რა მოხდა, ხო? გაანადგურდა, იქაურობა და დღემდე ის რადიაცია
ფუნქციონებს ყველგან წარმოიდგინეთ ახლო-მახლო ტერიტორიებში, ის კი არა ავსტრია ახლა. მაგალითად, ავსტრიაში არის რაღაცა პროცენტულად ჩერნობილიდან რადიაცია. აი იქიდან დღემდე წდება, როდის მოხდა ეს ამბავი, ხო იცით? და დღემდე ასეთი მდგომარეობა. მე ხა რატო ვამბობ ამას იცით? ადამიანური ფაქტორი არის ეს ყველაფერი, აი სადაც ასეთი რაღაცები ხდება, შესაძლოა ის მოხდეს, რის მოლოდინშიც არა ვართ. მაგალითად, ვიყიდეთ კლიენტი, ხო? კლიენტი კი არა, აგერ ქალბატონი სოფუ არის აჟიტირებული, ლივგუძე შეყვარებული ადამიანი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ასე ქალბატონი მაიას და ყველა ვინც აქ ვართ უზომოდ გვიყვარს ლივგუდი, მაგრამ ხვალ ეხლა რას მოიფიქრებს, მის პირობებში რა შეიცვლება, მის ოჯახურ მდგომარეობაში რა მოხდება, შეიძლება ხვალ სულაც თქვას, რომ კი ბატონო, მიყვარს, მაგრამ დღეს ასეთ სიტუაცია და მე უნდა დავტოვო ეს კომპანია. გამორიცხულია. გამორიცხულია. გასაგებია, მაგრამ ნუ ყველაფერი არაფერზე არასდროს არ თქვა არასდროსო, ხო? ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ამიტომ ახლა ასეთ აჟიტირებულ უკვე პარტნიორზე, შვილობილ პარტნიორზე ჩვენ თუ არ გვაქვს გარანტია ხვალ რას მოიფიქრებს, ხო? და რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ამაზე უკვე ხშირად ვსაუბრობ და ხშირად ვისაუბრებთ, ძვირფასო მეგობრებო, რომ თქვენ კარგად გესმოდეს რისკები, რას ნიშნავს კლიენტის ყიდვა. ჩვენ კი ვიზეიმეთ ახლა, კარგი მომენტები ჩამოვაყალიბეთ, ვიოცნებეთ, წარმოვიდგინეთ, მაგრამ აქვს ასევე მეორე მხარე ამ ყველაფერს. შევიძინეთ, შესაძლოა კლიენტი ერთი არ გამოგვადგა, მეორე კლიენტი არ გამოგვადგა და იმ კლიენტმა უბრალოდ გადაწყვიტა, ხო? შემოვიდა, გადაწყვიტა, არა, ეს ჩემი არ არის, არ მინდა, არ მაინტერესებს, ძალიანად ჯანმრთელი ვარ, პროდუქტიც არ მინდა, ბიზნესშიც ხალხის მოწვევა არ მინდა და всё, არ მინდა, წავედი რა, არ მინდა. ხო შეიძლება ასე მოხდეს. ამიტომ შეიძლება. ამიტომ აი ეს არის რისკი. იმიტომ არის, რომ კომპანია არაფერზე არ გვიკეთებს ჩემო ძვირფასო პარტნიორებო ზეწოლას. არაფერზე. არც ყიდვა გაყიდვაზე, არც კლიენტის ყიდვაზე, არც TikTok-ში მოღვაწეობაზე. როგორც გინდა, ისე იცხოვრეო გეუბნება. მე გაძლევ შესაძლებლობებს, რომელიც გინდა გამოიყენე, რომელითაც გინდა ადი შესაძლებლობებზე, რომელითაც გინდა ადი ფინანსურ თავისუფლებაზე. მოგწონს TikTok, იმუშავე TikTok-ში, მე ხელს გიწყობ. გინდა კლიენტების ყიდვა, ამაშიც ხელს გიწყობ. გააქვს შესაძლებლობა, რომ კლიენტი იყიდო და რისკზე წახვიდე. ბიზნესი, ძვირფასებო, ყველა ვიცით, ყოველთვის რისკია. რისკის გარეშე ბიზნესი არ კეთდება. მე ვარ ამ რანგის წარმომადგენელი და ვიცი რა არის ბიზნესი. გესმით? ამიტომ არავინ არ იფიქროს, რომ ბიზნესში ყოველთვის წარმატება მოდის. თუმცა ლივგუდი არანაირად არ არის სარისკო ბიზნესი. ხო მეთანხმებით? ნამდვილად ასია. სწორედ ამიტომ ქალბატონო კი. ქალბატონო ნანა, სწორედ ამიტომ ეხლა მაგალითი მოიყვანეთ ჩემ შესახებ და მე ვფიქრობ, ახლა რომ დავფიქრდი ამ სიტუაციაზე, ვფიქრობ ყველანაირად გამოვძებნი რაღაცას, დავარეგულირებ თუ გამოუძებნი ისეთ სიტუაციას, რომ მე არ დამჭირდეს კონკრეტულად კომპანია ლივგუდის დატოვება, იმდენად ურისკოა, იმდენად საინტერესოა, იმდენად სამომავლოა და იმდენად ჩემია პირადად, რომ არ ვიცი რა შეიძლება გადგეს ჩემ ცხოვრებაში ისეთი, რომ მე არ გამოვძებნო რამე საშუალება და არ ვიყო ბოლომდე ამ კომპანიაში. იმდენად ურისკო და იმდენად საინტერესო და ყველასი, არა მარტო ჩემი, ყველა პარტნიორის არის, ვფიქრობ. კი, ამაში დარწმუნებული ვარ, უბრალოდ მაგალითი მოვიყვანთ, ამაში დარწმუნებული ვარ 1000%-ით. და რა არის რისკი, რა თქმა უნდა, არის, ახლა არის უკვე ამ კლიენტების ყიდვაზე, იმიტომ რომ ხა არის რისკი უფრო საქართველოსთვის, იმიტომ რომ $35 რეალურად თანხაა და დღეს ვიცით ახლა რა სიტუაცია საქართველოში, თუმცა მე რომ საქართველოში ვიყავი, სულაც აღარ დამრჩა ისეთი წარმოდგენა, რომ საქართველოს ისე ძალიან უჭირს, როგორც აქ მეგონა, იმიტომ რომ იქ მე რეალურად ისეთი რაღაცები ვნახე, რომ პირიღია დამრჩა. მე ისეთი მანქანები ვნახე საქართველოში, რომ აქ არ მინახავს ავსტრიაში, რეალურად გეუბნებით. ამიტომ მე ვფიქრობ ეს იმის საფუძველია, რომ ყველა ოჯახში ვიღაცა არის წასული სადღაც საზღვარგარეთ და იქიდან ეძლევათ ეს შესაძლებლობები. მაგრამ ყველა ვარიანტში მაინც $35 ფულია,
ამიტომ ხა კლიენტების ყიდვა პირველი მომენტია ლივგუთში, რომელსაც შეიძლება ცოტა რისკი დავარქვათ, ხო? აქამდე ესეთი რამე არ ყოფილა, მანამდე მოღვაწეობა ლივგუთში რისკს არანაირად არ წარმოადგენდა. აი, ეხლა ეს მხოლოდ და მხოლოდ. მაგრამ ამავე დროს პარალელურად ძალიან დიდი შესაძლებლობაც და ეს არის რაღაცა გურავ თქვა. Искушение რუსულად არის და ქართულად ვერ ვძებნი ამ სიტყვას. გურავ თქვა. საცდუნებელი, კი ბატონო, საცდუნებელი, რომ ადამიანმა გადაწყვიტოს ეს და იყიდოს ეს კლიენტი. თუმცა ქარბატონანა რამდენმა ჩვენმა პარტნიორმა იყიდა, ყველას კლიენტმა შეიძინა, ხო, ამ ეტაპისთვის სულ რაღაც ესეთი ელემენტარულად ჩაშვებული იყო რაღაც ნაუცბადებად, რომ გამოჩნდა, ვინც მოასწრო და შეიძინა, ყველას კლიენტი გამოდგა. კი, რა თქმა უნდა, ხა ის იმიტომ დარეგისტრირდა, რომ ალბათ სწორედ დაინტერესდა პროდუქტი და კარგი აზრი მომაწოდეთ, აი ამას განვავრცობ იმას, რაც თქვით. აი იმდენად არის კომპანია დაჯერებული თავის პროდუქტში, თავის შესაძლებლობებში და ასე შემდეგ, რომ ზუსტად იცის, რომ ადამიანიო, რომელიც ჩვენთან მოვა და დააგემოვნებს ჩვენ პროდუქტს, გაეცნობა კომპანია ლივგუთს, მას აღარასოდეს აღარ მოუნდება ამ პროდუქტთან დაშორებაო. ახლა ჩვენ ბენგლის კი რომ არ თქვას ეს, ჩვენ ცოცხალი ფაქტი გვაქვს აქ ჩატში, რომ თუნდაც ქალბატონმა მაიამ აღნიშნა, მე აქ პროდუქტისთვის არ მოვედი. ჩვენ გვყავს ჩატში უამრავი პარტნიორები, რომლებიც მოვიდნენ და არა ქალბატონანა პროდუქტი არ გვინდა, ჩვენ კომპანიებში გვაქვს პროდუქტები და ნამდვილად არ გვინდა ბიზნესი გვაინტერესებსო, მაგრამ სულ ყველას დაავიწყდა თავიანთი კომპანიების პროდუქტები და თლიანად ყველა გადმოინაცვლა ლივგუდის პროდუქტზე, იმიტომ რომ აი ეს არის რაღაცა ჯადოსნური რაღაცა ის არის, იცით, ესეთი რგოლი თითქოს, რომ ვინც კი ეხება ამ პროდუქტს, ვეღარ შორდება უბრალოდ ფიზიკურად, იმდენად საოცარი პროდუქტია და აი ეს რისი თქმა მინდა, იმის თქმა მინდა, რომ ის კლიენტები, რომლებიც შემოვლენ და ასე ვთქვათ, კლიენტებად დარჩებიან. ახლა ისევე როგორც ჩვენ დაგვემართა ამ ჯადოსნურ ჯაჭვში, ისინიც გაებმევიან რეალურად და ვეღარ დატოვებენ ამ პროდუქტს. ისე რომ მე ვფიქრობ, რომ ბევრად უფრო მეტად ეს იქნება პერსპექტიული, ვიდრე საზარალო. ასე ვფიქრობ, ხო? თუმცა დრო გვიჩვენებს, მაგრამ ჩვენ ყოველანი ჩვენო ძვირფასებო პარტნიორებო, მეგობრებო, სტუმრებო, ვალდებულები ვართ ყოველთვის და სისტემატიურად გაგაფრთხილოთ ამის შესახებ, რომ თქვენ თუ შეისყიდით ამ კლიენტებს, ეს თქვენი პირადი გადაწყვეტილება იქნება, იმიტომ რომ ვერავინ თქვენგანი ვერ იტყვის, რომ ჩვენ არ გაგაფრთხილეთ, რომ ეს არის სარისკო და არ არის 100%-იანი შანსი, რომ ეს კლიენტი თქვენ აუცილებლად გამოგადგებათ. ეს უნდა იცოდეთ ყველა, მაგრამ თუ იყიდით და შეისყიდით, ეს თქვენი გადაწყვეტილებაა. ჩვენ ამაში ხელს ვერ შეგიშლით ნამდვილად. თუმცა, კარგი იქნება, როდესაც დაიკლებს კლიენტის ფასი, ბევრად უფრო შეღავათიანი იქნება თქვენთვის მაგ დროს შეისყიდოთ. და დარწმუნებული ვარ, ეხლანდელი შეძენითაც $35 თუ ვინმე შეიძენს და რომ დაიკლებს, მაშინაც ყველა კლიენტი გამოგვადგება, ყველა კლიენტი გახდება აფილირებული პარტნიორი, ამაში ვარ დარწმუნებული. თქვენგან განსხვავებით ქალბატონს უფრო მე მაინც დარწმუნებული არა ვარ ამაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შესაძლოა ვიღაცა გამოდგეს, ვიღაცა არ გამოდგეს. დღეს ასეთი გამოთქმა არსებობს საქართველოში, ჭრელნია აცნიო, ამიტომ ჩვენ ვერაფერს ვერ ვუშველით ამას, ყველას თავისი ხედვა აქვს. საქართველოშიც გვეგონა, რომ ბუმი, ასე ვთქვათ, არიარსებებდა ისეთი ადამიანები, ვინც ამ კომპანიას ვერ გაუგებდა იმდენად მარტივი, ადვილი და სწორად ამან გადამაწყვეტია საქართველოში, რომ შემოვიდეს ეს კომპანია. მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ მიუხედავად ის, რომ ძალიან მარტივია, თუნდაც მარკეტინგი, თუნდაც მუშაობის მეთოდი, ვიღაცებმა ვერ გაუგეს მაინც, ხო? ჩვენ ეს დავინახეთ თვალით, თუმცა ისეთ ფაზაში შევედით და შევდივართ, რომ ძვირფასო მეგობრებო, დღეს რომ ესწრებით პრეზენტაციას, შესაძლოა საერთოდ გაუქმდეს ეს პრეზენტაციები, იმიტომ რომ ლივგუთს აღარ დასჭირდება პრეზენტირება.
ლივგუდი იქნება ის, რომელიც იქუხებს უკვე ქუხს და კიდევ უფრო მეტად იქუხებს და როდესაც უკვე თვალნათლივია რაღაცა, იმას აღარ სჭირდება წარდგენა. აი უკვე დღეს თუ შეამჩნიეთ ჩვენ ცოტა სხვა მიმართულებით მიყვავს პრეზენტაციები, იმიტომ რომ იმდენად ცნობილია უკვე ადამიანებისთვის ლივგუდის ყველაფერი, რომ ჩვენ უკვე იმ ყველაფერს, რასაც თავში ვაცხადებდით და ვაჟღერებდით, უკვე აღარ ვაჟღერებთ. ჩვენ საერთო შესაძლებლობებზე ვლაპარაკობთ უკვე და უკვე ფაქტიურად იმას გიხსნით, რომ აი ეს ის ფაზა, როდესაც თქვენ უკვე უნდა მიიღოთ გადაწყვეტილებები, რომ შემდეგ ეს არ გახდეს სანანებელი. დღეს უნდა დაიკავოთ ის პოზიციები, რომლებიც თქვენ მოგცემთ უშველებელ შესაძლებლობებს თქვენ და ყველა თქვენი ოჯახის წევრს, რა თქმა უნდა. შესაბამისად. მე ხშირად ვამბობ ხოლმე და ვფიქრობ იმ თემაზე, რომ კომპანია ლივგუდი არის შესაძლებლობა, რომელიც ცხოვრებაში ერთხელ მოდის და არის აუცილებლად გამოსაყენებელი, აუცილებლად ასათვისებელი, ასატაცებელი და დროულად პოზიციის დასაკავებელი. კი ბატონო, ზუსტად ეგრეა შედარებას მოვიყვანდი ნათქვამი ასე სიყვარულზეც, ხო? ნამდვილი სიყვარული ცხოვრებაში ერთხელ მოდის. ზუსტად ეს არის ლივგუდზეც. ერთხელ მოდის ცხოვრებაში ასეთი შესაძლებლობა, რომელიც აუცილებლად ყველამ უნდა გამოიყენოს. კი ბატონო, შესაძლოა პირველი ეტაპისთვის რაღაცას ვერ გაუგოთ, იმიტომ რომ ეს არის სიახლე. ბატონო სოფომ სწორედ აღნიშნა, რომ ეს აღარ არის ის, რაც აქამდე გვეგონა და ვიცოდით. რაც არსებობდა, ვიცოდით ქსელური კომპანიები, რომლებმაც შეავსო მთელი საქართველო. ვიცოდით ასევე კლუბური კომპანიები, არც ისე ძალიან ბევრი, მაგრამ ვიცით რას ნიშნავს კლუბი. მაგრამ ახლა ლივგუდმა საერთოდ შემოატრიალა 360 გრადუსით რაღაცა და სულ სხვა რაღაცა გვაჩვენა, რომელიც არის აბსოლუტურად ახალი, არა მხოლოდ თქვენთვის, ჩემთვისაც. თქვენ წარმოიდგინეთ. ინდივიდუალური რაღაცა განსხვავებული მიმართულება და არ ვიცით კიდე რა დავარქვათ ლივგუდი. ჩვენ თვითონ გვიჭირს რა დავარქვათ. რა არის ლივგუდი? ლივგუდი ერთადერთი ის შეგვიძლია თქვათ, რომ არის ბედნიერება, რაც გვაბედნიერებს. სხვა არ ვიცით რა სახელი დავარქვათ ლივგუდს და რა მიმართულება დავარქვათ. იმიტომ რომ ასეთი მიმართულება ძვირფასება არ იყო აქამდე, არ ყოფილა და არც იქნება. ამიტომ ჩაავლეთ ხელი და ისარგებლეთ ამით. სანამ ჯერ კიდევ გეუბნებით, რომ ჩაავლეთ, თორე ერთხელ ჩემმა პარტნიორმა კარგად თქვა და მე მოგბეზდება ეს ხვეწნა და ვედრება, შეინჭირმე შენ გენაცვალე და მოვიყვანთ აგერ კლიენტებს სხვადასხვა ეროვნების და ისინი იქნებიან ჩვენ სტრუქტურებში და დარჩება საქართველო აი ესე შორიდან გვიყურებს. როგორ ამბობს შორითაი, ხო? აი ესე იქნება. ნამდვილად ასე იქნება, თუ სწრაფად არ ჩაუხდა საზოგადოება, განსაკუთრებით საქართველო, ჩვენი მოქალაქეები ამ სისტემას ძალიან დასანანი იქნება, მერე და ძალიან ბევრი წუხილი, ტკივილი, რაღაც ესეთი შეგრძნებები ექნებათ და ეს რატომ გავკარდეს, რატომ გავუშვი ხელიდან და ასე შემდეგ. ეგრეა, ხო? აი ისედაც ადამიანი ყოველთვის როდის მოდის აზრზე, იცი? აი რაღაცა რომ კარგად არის აწყობილი შენი ცხოვრება, რაღაცა ყველაფერი კარგად არის ოჯახში, კარში, სახლში, სამსახურში და ასე შემდეგ და აი ეს ყველაფერი რომ თავის თავადია და არსებობს შენს ცხოვრებაში, რაღაცნაირად თითქოს არაფასი. მე რაღაცა მოხდა უცებ, დაიკარგა, დაიშალა, აი ძალიან ტრაგიკულ მომენტებს ვიტყვი ხო სოხუმში, როდესაც ვისვენებდი, უძვირფასესად ცხოვრობდა ხალხი, აი ძალიან მაგრად ცხოვრობდა ეს ხალხი, არაფერი არ აკლდა და უცებ აი ესე გაწყდა ეს ძაფი და ერთიანად დაკარგა ამ ხალხმა ყველაფერი. ხო? აი მანამდე შეიძლება იმ ფუფუნებას ეს ადამიანები ვერც კი გრძნობდნენ, იმიტომ რომ ეს თავისთავად იყო და всё, უნდა ასე ყოფილიყო, მაგრამ ახლა მე ძალიან ბევრ ადამიანთან მაქვს კონტაქტი ისეთებთან, ვინც იქ ცხოვრობდა, იმიტომ რომ იქ ვისვენებდი ყოველ წელიწადს და ახლა ამბობენ, ღმერთო, გონი 60-ში ცხოვრობდით და ვერ ხვდებოდით. საერთოდ ეგრეა, რასაც კარგავ, მე უფრო ამის მამინდა ზუსტად, როდესაც რაღაც გაქვს, აი ძალიან ხშირად ხომ ოჯახის წევრებს, ხომ ასეთი რამე გამოთქმა არსებობს, რომ ვინც ძალიან გვიყვარს, იმათ უფრო ძალიან ვანერვიულებთო, ხო? ამ დროს გვიყვარს და იმათ უფრო ვანერვიულებთო, ხო? ამ დროს კი ვანერვიულებთ, მაგრამ როდესაც ღმერთმა დაიფაროს, ის ოჯახის წევრი გვაკლდება, მერე გვახსენდება ყველა ის მომენტები, როდის ვატკინეთ გული. ხომ ასეა?
და განვიცდით ამ ყველაფერს, ძალიან მწარედ განვიცდით ამ ყველაფერს. ხო შემეძლო ასე მოუქცეულიყავი, ხო შემეძლო ისე მოუქცეულიყავი და ეს არ ყოფილიყო. აი ეს იქნება ლივგუთთან დაკავშირებით ზუსტად. ხომ შემეძლო მე ის შანსი გამომეყენებინა. რატომ არ გამოვიყენე? როდესაც ეს არ იქნება ეს შანსი და შესაძლებლობა და არ იქნება გარანტიას გაძლევთ ძვირფასო მეგობრებო, შეიძლება დასრულდეს ის, რასაც ახლა დღეს ხედავთ თქვენ, აი ამ პარტნიორებს, რომლებიც თქვენ გესაუბრებიან, გიხსნიან და ასე შემდეგ. ეხლა სოფოს რომ ეყოლება უკვე კლიენტები 2, 5, 10, 18, 30 და შეუსებს საფეხურებს, ნამდვილად აღარ შეიწუხებს თქვენზე თავს. ნამდვილად. თქვენ პირშაქარი მეტიც. ამიტომ სანამ იწუხებს ჯერ თავს, სოფოა, ქალბატონი მაია, მე ვარ თუ ვინც არის, სანამ ვიწუხებთ თავს და ვცდილობთ რომ დაგანახოთ ეს შანსი, ისარგებლეთ ამით. ისარგებლეთ აუცილებლად, რომ მე არ იყოს ეს მართლა დასანანი და სანანებელი. ამ კომპანიას მეგობრებო, თავიდან უნიკალურობას უწოდებდით ხოლმე. მაგრამ დღესდღეობით ეს უნიკალურიც კი შეუფერებელია, იმდენად განსაკუთრებული და განსხვავებულია, რომ უბრალოდ ვერ პოულობთ სიტყვებს და ეს უნიკალურობასაც აღარ ხმარობთ, ძალიან ხშირად დავაფიქსირებ. ხო, იმიტომ რომ ზუსტად აი ეს მოცემულობა დღესდღეობით რაც გვაქვს, ეს გვაჩვენებს, რომ ეს სიტყვა უკვე აღარ შეეფერება. რაღაცა კიდე უფრო კრეატიული, საინტერესო და მორგებული სიტყვები არის საჭირო, რომელსაც ჯერ ვერ პოულობთ. მაგრამ საქმე იმაშია, რომ რომც მოუძებნოთ, ახლა მერე ისეთი ეტაპები შემოვა ჩვენს ცხოვრებაში, რომ კიდევ გვექნება რაღაც ახლის ძიებაში ვიქნებით, რომ შეუსაბამოთ ამ კომპანიას. აი, უბრალოდ ფიქრობ ხოლმე, როგორ შეიძლება, კიდე რანაირად შეიძლება ადამიანებს მიაწოდო ინფორმაცია, რომ რეალურად, აი, ჩვენ რო ახლა ვსაუბრობთ, აი ახლა ამ წუთას ჩაუხვდეთ, მიუხვდეთ კომპანიას და დრო აღარ დაკარგოთ. რეალური შანსები რო არ დაიკარგოს. ეს ზუსტად ეგრეა, ხო ვზივარ ხოლმე ზოგჯერ ვფიქრობ, აი თუ ვიდეო რგოლი მინდა ჩავწერო, რაღაცა თქვა, რანაირად მოუგონო, რა სიტყვა ვთქვა, რომ შეესაბამებოდეს ლივგუთს. აი მართლა ვფიქრობ ხოლმე, რა ვთქვა, იმიტომ რომ ის სიტყვები რაც უკვე ვთქვი, არანაირად აღარ მყოფნის ლივგუთისთვის. მართლა ასეა. ძვირფასო სტუმრებო, მეგობრებო, უფრო სტუმრებს მიმართავ, დაახლოებით ზუსტად ცოტათი მაინც პატარა მონახაზი რომ იცოდეთ, ლივგუთს აქვს 7 ბონუსი. ეს არის მოწვევის ბონუსი, ეს არის გლობალური ბონუსი, მეჩიკ ბონუსი და დანარჩენ ბონუსებზე ხარ არ ვილაპარაკებთ. ეს ბონუსები ჩვენ გვაძლევს ძალიან დიდ შესაძლებლობებს, მოწვევაში გვეძლევა ჩვენ თითო ადამიანში $25. გლობალურ ბონუსში, რა თქმა უნდა, ასევე არის შესაძლებლობა, რომ ჩვენი საფეხურები შეივსოს და ჩვენი ხელფასები დაფიქსირდეს და ასევე მეჩიკ ბონუსი, თუ თქვენი მოწვეული გავიდა სერიოზულ ხელფასებზე 2000, 4000, 8000 და ასე შემდეგ, იმის ნახევარი ხელფასი გერიცხებათ თქვენ, თუ 30 მოწვეული ყავთ, 30-ვესი გერიცხებათ 50% და დანარჩენი, ანუ ის თანხა მას არ ეკარგება. თქვენ გერიცხებათ, მაგრამ მასაც არ ეკარგება ეს თანხა. აი დაახლოებით ეს ბონუსებია ლივგუთში, კიდევ არის ის ბონუსები, რომელსაც თქვენ თუ დაინტერესდებით, ინტრიგას ჩავაგდებ, რომ თქვენ თავად დაინტერესდეთ და დაინახოთ ის რა ბონუსებია დანარჩენი, რაც შეეხება TikTok-ის ბონუს და კლიენტებზე უკვე საკმაოდ ბევრი ვისაუბრეთ და დაგღალეთ კიდეც მგონი იმდენი ვისაუბრეთ, ამიტომ ჩემო ძვირფასებო, აი ეს არის კომპანია ლივგუდი. კომპანია ლივგუდი, რომელმაც შეძრა მთელი სამყარო. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. აი ამ თაფლში, ამ ბრილიანტში, ამ წუთში სტუმრად იმყოფებით თქვენ და ვიმედოვნებთ ძალიან მალე იქნებით ამ კომპანიის შვილობილი პარტნიორები. რასაც მოგილოცავთ გულწრფელად და მთელი გულით. ახლა მე მგონი ჩემო ძვირფასო მეგობრებო, გოგოებო, პარტნიორებო, უკვე გავიდა საკმაოდ დრო, წავიდა დასასრულისკენ ჩვენი შეხვედრა, სტუმრებს მივცეთ შესაძლებლობა რომ დაგისვათ თქვენ წამყვანებო, ძვირფასო წამყვანებო კითხვები, მე ახლა ძალიან უხეშად შემოგეჭერით, არ ვიყავი მოწვეული თქვენთან, მაგრამ მოვიწვიე ჩემი თავი. ამიტომ სტუმრებს მიმართავ რომ დაგისვათ
ის ან ჩაერთონ თქვენ თავისი სათქმელი ამ საკითხებთან დაკავშირებით, თუ იმეს რამე აინტერესებს დასვას შეკითხვა, ყველან მობილიზებული ვარ თუ გაგცეთ პასუხი ძვირფასებო, ასევე თუ პარტნიორებს უნდათ ორიოდე სიტყვის თქმა, სიამოვნებით მოგусმენთ ყველას. ჩვენ უკვე საკმაოდ ბევრი ვისაუბრეთ. განსაკუთრებით მე. სანამ ჩაგვერთვებიან, ორ სიტყვას დავამატებდი და გავაგრძელებდი აზრს ჩემო ძვირფასებო, უკვე კომპანია ლივგუდი ისეთ ფაზაშია, ისეთ სტადიაზეა, რომ ნებისმიერი ადამიანი უკვე ადგილზე უნდა იღებდეს გადაწყვეტილებას, რომ დარეგისტრირდეს და შემოუერთდეს ამ მოძრაობას წარმატების გზაზე მერწმუნედ. იმდენად ვიხარჯებით და იმდენად გულით და სულით ვარ თქვენთან ერთად, რომ მოგაწოდოთ სრული ინფორმაცია და ისე მოგაწოდოთ, რომ თქვენ კარგად გაიგოთ და მიიღოთ, რომ მე ვფიქრობ ისეთი დრო დადგა დღესდღეობით უკვე, რომ ნებისმიერი პრეზენტაცია იქნება, თავისუფალი თემა იქნება თუ როგორი ჩართვა გვექნება, ისეთ მომენტში ვართ, რომ აი უკვე უნდა იღებდეთ. აღარ უნდა გჭირდებოდეთ რაღაცა ინფორმაციების დამატებით მოძიება, სწრაფი რეჟიმით, აი ესეთი აფორიაქებული გულით უნდა იღებდეთ ჩემი აზრით უკვე გადაწყვეტილებას. ისეთი დრო მოგვივიდა. და ამას ვიტყოდი კიდევ, რომ ჩვენ უკვე ადრე თუ დაუშვათ ადამიანებს ვეუბნეოდით, რომ შემოგბრძანდით, დარეგისტრირდით და ასე შემდეგ, დღესდღეობით ჩვენ უკვე არჩევას ვაკეთებთ იმ ადამიანებს შორის, ვინ დავარეგისტრიროთ, იმიტომ რომ აქ ჩვენ ფაქტია, რომ აქ საქმოსანი ადამიანია საჭირო, ადამიანი, რომელმაც მიხვდა, ჩახვდა, სად არის და რა გასაკეთებელი, სწორედ ასეთ ადამიანებს გიწევთ, ძვირფასო მეგობრებო, ვისაც აი ამით დავასრულებდი ჩემ ნათქვამს, გამოთქმა არსებობს, დღეს გამოვიყენე ეს აზრი და თქვენთანაც მინდა დავაფიქსირო. ამბობენ, რომ აი ესეთი რაღაც მომისმენია, რომ აი ძალიან შრომის მოყვარი ადამიანი ხარ, მაგრამ აი ნიჭები არა გაქვს, რა გავაკეთო, ამის ნიჭი არ გაქვს, იმის ნიჭი არ გაქვს და ამიტომ ვერ მიგიღებ და ვერ გავაკეთებ ამას. მე საპირისპიროს ვიტყოდი, შრომის მოყვარეობა ეს არის ყველაზე დიდი ნიჭი. ყველაზე დიდი ნიჭი და ტალანტი, იმიტომ რომ ეს ყველას არ შეუძლია. აი ასეთი ნიჭი და ტალანტი გვინდა დღეს ლივგუდში, ვინც არის შრომის მოყვარე, ვინც არ არის და ვისაც არ აქვს სურვილი თითი გაანძრიოს იმისთვის, რომ ავიდეს შესაძლებლობებზე, ახლავე გეუბნებით, შეიკავეთ თავი, კომპანია ლივგუდი თქვენთვის არ არის. დღეს ამ კუთხით ვუდგებით ჩვენ ადამიანებს. ჩვენ გვიდა ის ადამიანები, ვისაც ესმის რა არის კომპანია ლივგუდი. ქალბატონო მაია, დამეთანხმებით? კი, რა თქმა უნდა. მე ამ კომპანიას სიურპრიზებით სავსე კომპანიად მოვიხსენიებდი, რადგან ის გვანებიურებს და ყოველთვის ახლის მოლოდინში ვართ. ვერც ვიფიქრებდით, რომ მართლა ამდენი სიახლეები გვექნებოდა, მართლაც სიურპრიზია. მე კიდევ ველოდები რაღაც ახალ სიახლეს, უფრო მეტად მიხარია ამ კომპანიაში ყოფნა და მოუწოდებდი სტუმრებს, რომ მათ შეუძლიათ მიიღონ დამატებითი შემოსავალი ონლაინ სამსახურის სახით. ისინი არ იქნებიან ყოველდღიურად ისე დაკავებულები, შეუძლიათ სხვა ჩვეულებრივ სამსახურშიც იყვნენ და დამატებით აქ შემოსავალი ონლაინ სამსახური მიიღონ. თუნდაც ახალგაზრდა დედებმა, ვისაც პატარა შვილები ყავთ, ან იმდენი დრო არ აქვთ, რომ ისინი სახლიდან გარეთ გავიდნენ და სხვა ჩვეულებრივ სამსახურებში იყვნენ, აი ეს მშვენიერია მათთვის და კი ბატონო, თუ შეიძლება ამას ვუწოდოთ დამატებითი შესაძლებლობები 2000, 4000, 8000 და 16000 დამატებით შემოსავალი თუ შეიძლება უწოდოთ, ვუწოდოთ მაშინ. კი ბატონო, შეიძლება ასე მოეჩვენოთ, მე მაგით ვთქვი, თორე ეს არის ყველაზე პირველი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მადლობა ჩემო ძვირფასებო, ეხლა გადავხედოთ მოდერატორს. კი, არიან გაინტერესებული სტუმრები, უღრმესი მადლობა მინდა მოუხადოთ ჩემს გოგოებს, მიულოცო ქალბატონ მაიაინაუს დღევანდელი დებიუტი, უღრმესი მადლობა სოფო საყვარელო ამ ყველაფრისთვის. ახლა კი ნელი ტაბატაძე და ასევე ქეთევა პაპიაშვილი. მოდიჯერ ნელი ტაბატაძე და მერე ქალბატონი ქეთევანი.
გამარჯობათ, მოგესალმებით. ჩემო ძვირფასებო. მიხარია სოფო, თქვენი წარმატებები ყოველთვის მაიასაც ულოცავ დღევანდელ გამოსვლებს და ერთი შეკითხვა მაქვს, რაც ლიუგუდის ლაპარაკობთ ძალიან მომწონს ამ მიხარია და მიყვარს ლიუგუდი. რასაც ამბობთ და რასაც გვეუბნება ლიუგუდი, ყველაფერი სრულდება, ვაწყობ. ერთი შეკითხვა მაქვს ბონუსებთან დაკავშირებით. წელიწად ნახევარია, რაც ვარ ლიუგუდში, კომპანია ლიუგუდში და რამდენჯერმე გამოვიწერე პროდუქტები. უფრო სწორად მე პროდუქტებისთვის მინდოდა და რა თქმა უნდა შემოსავალიც ვინიწყვის უარს თუ კი გვექნება რაღაცა. და რამდენჯერ გამოვიწერე და მე ჩემ პარტნიორს ვინც დამარეგისტრირდა, ჩემი ბონუსი არ დაერიცხა და მე ვინც დავარეგისტრირე კიდე ჩემი და იმანაც გამოიწერა და არც მე არ დამერიცხა იმისი ბონუსები და ეს როგორ ხდება? არის თუ არ უნდა დამრიცხო და თუ როგორ არის არ ვიცი. აბა უპასუხო ქალბატონანა, თუ უპასუხებ. კი, რა თქმა უნდა, თუ არის პასუხი. ქალბატონანელი, როდესაც იწერს პირველ გამოწერაზე გერიცხებათ ბონუსი და შემდეგ უკვე აღარ გერიცხებათ გამოწერიდან. აჰა. პირველზე შეიძლება იყოს. ბატონო? პირველზე შეიძლება იყოს აღარ პირველ გამოწერაზე, კი ბატონო, პირველ გამოწერაზე გერიცხება და მე აღარ უნდა დაგერიცხოთ. ეს არ არის, ანუ პარტნიორისგან არ გერიცხებათ, ეს იგულისხმება ქალბატონმა სოფო. აჰა, მაგრამ თუ ჩვენ კლიენტებს შევიდეთ, ისიც ხო პარტნიორები იქნებიან ჩვენი და იმათგან თუ დაგვერიცხება? არის. იტყვის სოფო თუ თქვა. გაგითმებთ ასპარეს. კი ბატონო, თუ ეს კლიენტად დარჩება და ის შეიძენს პროდუქტებს, მისგან ყოველი ყიდვის შემდეგ დაგერიცხებათ თანხა. რამდენჯერად შეიყიდის პროდუქტს, იმდენჯერ დაგერიცხებათ ამ კლიენტისგან თანხა. ხოლო ის თუ გადაინაცვლებს და გახდება პარტნიორი, რა თქმა უნდა, მისი, ასე ვთქვათ, როდესაც იყიდის, ჩვეულებრივად როგორც ახლა პარტნიორისგან არ გერიცხებათ, ასევე მისგან აღარ დაგერიცხებათ, მაგრამ სამაგიეროდ ის გაგიზრდით გუნდს. ის რახან გახდება პარტნიორი, ესე იგი მან გადაწყვიტა, რომ გუნდი შექმნას, ხო, სტრუქტურა გაზარდოს. ამიტომ თქვენ მეორენაირი შესაძლებლობა გეძლებათ ამ ასე კი კლიენტისგან, რომელმაც გადაინაცვლა პარტნიორობისკენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. არის. წარმატებები. ბევრი კლიენტები, ბევრი ფული, ბევრი შესაძლებლობები, ღმერთის წყალობა და ჯანმრთელობა. მადლობა, გენაცვალე, გაიხარეთ ყველა. კაი გოგოები. იცოცხლე. გაიხარეთ. ქალბატონი ქეთევარ პაპიაშვილი. შეგიძლიათ გახსნათ მიკროფონი? ჩემგან გახსნილია. ბატონო ქეთევან, თქვენ მეორე თუნდა ისევ დააწყაპუნოთ მიკროფონზე და გაიხსნება. კარგით, როგორც საჩვენს ვერ გვიკავშირდება, ქალბატონინო არის კიდე ვინმე? არა. აღარავინ აღარ არის. არის ქალბატონი ხათუნა კურტანიძე, ხო? კი ბატონო, ხათუნა კურტანიძე. დიახ. გისმენთ ქალბატონო ხათუნა. აი ქალბატონი ლია პაპიაშვილი ისევ იწევს ხელს. აბა ქალბატონი ხათუნა კურტანიძე და ლია პაპიაშვილი. გისმენთ. ან ერთი, ან მეორე თუ მოახერხებთ, ჩართეთ მიკროფონი და დასვით შეკითხვები. აი ნახეთ რა შეკითხვა მაქვს, იცით, იტალიაში ვინც ცხოვრობთ ან მუშაობთ და ბოლოს, აი ბოლო პერიოდში, რამოდენიმე თვის განმავლობაში, თუ ვინმეს გამოგიწერია უფასო გზავნილი, თუ დაემატა რამე გადასახადი ზედმეტად, აი ეს შეკითხვა მაქვს.
აი ვინც იცის და ვინც ვისაც ჰქონიათ ეს შემთხვევა. შეიძლება გავცემ ამაზე პასუხს, იმიტომ რომ კი ბატონო, იტალიაში უფასო გზავნილი მუშაობს, მაგრამ დამატებით თანხებს თხოვლობს, რა თქმა უნდა, ქვეყანა. ქვეყანა თხოვლობს, ასე ვთქვათ, კომპანიისგან თხოვლობს ხარკებს. მე ეს ადრე ვახსენე, რომ აქამდე არ იყო ეს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ლივგუდის პროდუქტმა ძალიან გაითქვა სახელი, თავისთავად შეწუხებულია, მე ზუსტად ასე მომივიდა ინფორმაცია რამოდენიმე ხნის წინ, რომ ყველა ქვეყანა, სადაც შევიდა ლივგუდი, შეწუხებულია იქიდან გამომდინარე, რომ ამ ქვეყნებს აქვს თავიანთი ბიოდანამატი, ქალბატონო ხათუნა. და იქიდან გამომდინარე, რომ შემოდის თუნდაც არა მხოლოდ ლივგუდის, სადმე სხვა ქვეყნიდან რამე ბიოდანამატი, რა თქმა უნდა, მათ ეშლევათ ბიზნესში ხელი. გასაგებია, ხო? სწორედ ამიტომ ისინი თხოვლობენ ხარკს კომპანიისგან. და კომპანია თავისთავად ამ ხარკს იხდის, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას 75%-ზე მეც. იხდის ამ ხარკს. დანარჩენი რჩება კაბინეტში, როდესაც ხარკზეა ლაპარაკი და კომპანია იქვე მიგითითებთ, როდესაც თქვენ შეისყიდით იმ პროდუქტს, რომ აი ეს ხარკი უნდა გადაიხადოთ. დამატებით იმ ყველაფერთან რაც არის. იმიტომ რომ თვითონ ქვეყანა თხოვლობს ამას. მაგრამ ასევე იქ არის კურიერული მომსახურება, ასევე ადგილობრივად იტალიაში სხვადასხვა ზოგიერთი პოსტა არ იღებს ამ კურიერულ მომსახურებას, ზოგიერთი იღებს. გააჩნია სად არის, რომელ ქალაქშია და თვითონ პოსტა როგორ მიმართულებით მუშაობს. ამიტომ ეს ყველაფერი არანაირად კომპანიას არ ეხება, ეს არის უშუალოდ იმ ქვეყნის მოთხოვნილება, თუ რამე ზედმეც გადაიხდით, იტალიაში იქნება, გერმანიაში იქნება თუ სად. ის ქვეყნები, რომლებშიც არის ბიოდანამატები, თხოვლობენ ხარკს. აი ეს მომენტია. სხვა მხრივ კომპანია სუფთად იმ თანხას იღებს, რა თანხაზეც არის საუბარი. კი, ეს გასაგებია, იმიტომ რომ იქ დაეწერა მომსახურების გადასახადი, საკურიერო გადასახადი. ხო, ეს ახალი დამატებულია ქალბატონო ნანა? ახალი დამატებულია. ეს აი დაახლოებით ალბათ უკვე 6 თვეა რას ასე ფუნქციონირებს ეს. მანამდე არ იყო ასე. ხო, არ იყო, არა, მე შეიძლება უფრო ნაკლებიც, იმიტომ რომ მე სულ ვიწერდი ხოლმე და არასოდეს ეგ პრობლემა არ მქონია, არასოდეს აი. კი, მე ვთქვი დაახლოებით, ზუსტად არ მეტყვი. დღეს გავაკეთე გაგზავნილი მინდოდა გამიკეთებინა შეკვეთა და ძალიან დიდი თანხა. ნუ ახლა 30 ევრომდე დაწერდი, $1-მდე მოითხოვა გადასახადი დაახლოებით. კი, ნუ რაც ვიზავთ, როდესაც ქვეყნიდან ქვეყანაში გადადის რაღაცა, გასაგებია რომ იქ რაღაცა სხვა მხრივ შეფერხებები შეიძლება იყოს. ამას ვერ გამოვრიცხავთ ვერაფრით და ვერც კომპანია ვერ უშველის ამას. ყველანაირად, იმიტომ რომ როცა ქვეყანა თხოვლობს, კომპანიამ რა ქნას ამ სიტუაციებში. საქართველოშიც ასე არის, თუ იცით? არა, მე მგონი არა, ხო? როგორ საქართველოში? უფასო გზავნილია ჩვეულებრივად. საქართველოში. კარგით. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარეთ. დავამატებდი ერთ ფაქტს, მაგალითად, მე სადაც ვარ, ანუ ქალაქ ტრიესტეში, ჩრდილოეთით, რამდენჯერაც პროდუქტი მომივიდა, კურიერის არ გადამიხდია, უბრალოდ მომიტანე გადმომცეს. ეს იყო და ეს, მაგრამ არის ქალაქები, სადაც რომედიან და მე აქვთ იქ იხდიან კი და სამწუხარო. კი ბატონო, მე ხა ავსტრიაში ვარ, მაგალითად და უფასო გზავნილზე ავსტრია არ თხოვლობს, ჯერჯერობით არ თხოვლობს თანხას, თუმცა მე არ მთხოვს თანხას. ავსტრიას აქვს რაღაც მიწები, დაყოფილია მიწებად, ზემო ავსტრია, ქვემო ავსტრია, დაუშვათ ვენა, ვიურგელანდი და ასე შემდეგ და ყველა მიწას თავისი კანონები აქვს. და აქედან გამომდინარე, ზუსტად ეს ხდება, რომ ვენაში მაგალითად უფრო რთულად არის სიტუაცია და აი ჩემთან ლინჩი მეორე ქალაქია, დედაქალაქის შემდეგ არ არის არანაირი პრობლემა. უფასო გზავნილი მომდის 1 ცენტს არ ვიხდის ზედმეტს, არც კურიეს მომსახურებაში და არც არაფერში. ჯერჯერობით ასია. მე არ ვიცი რა იქნება. გისმენთ ქალბატონო ქეთევანი. ბოდის გიხდით, მიკროფონი მქონია გათიშული, იმდენი ვეძებეძლის ჩავთე და მე მაინტერესებს ბიოდანამატებზე 10 წლის ასაკის ბავშვისთვის რამდენად არის შესაძლებლობა რომ მიიღოს. ანუ ბავშვს აქვს ცერებრალური იოლ ფორმებში აქვს, მაგრამ
ეხლა ხანს დაემართა ეპილეფსიური, ანუ როგორც მითხრეს ექიმებმა, ეს იყო ეპიდ განწყობა. ნუ დაუნიშნეს რაღაცა ეპიქსი და ეს უნდა ვსვათ 2 წელი მაინც და მე შეიძლება კიდევაც გაგვიგრძელონ. და იყო იმაზე ლაპარაკი, ანუ ცოტა რაღაცნაირად დადის რა. ფეხები ცუდად დააქვს, ცოტა შიგნითში აქვს და ოპერაციაზე იყო ლაპარაკი, რომ ოპერაცია უნდა გაკეთებულიყო და ეხლა ხანსაც მყავდა ექიმთან და ეხლა მითხრეს, რომ ოპერაცია არ არის საჭირო, ეს ნერვული სისტემიდან მოდისო და ეგეც მაინტერესებს თუ არის რამე, რომ აი ნერვული სისტემიდან რაღაცა მიიღოს ბიოდანამატი 10 წლის ბავშვმა. ბატონო ქეთევან, გვაქვს ჩვენ პრაქტიკაში ბავშვებზე, რა თქმა უნდა, პროდუქტის გაცემა და ზიანი არაფერი არ აქვთ მიყენებული. რაც შეეხება ეპილეფსიას, ასევე არის პროდუქტები, რომლებიც არის მაგ მიმართულებით, მაგრამ აი ასე ვთქვათ, ხო? მე მგონი თქვენ უკვე საკმაოდ ხართ ჩვენთან ხართ და იცით რა და როგორ ხდება დაახლოებით. ჩვენ ასეთ სერიოზულ რაღაცებზე ვერ ავიღებთ პასუხისგებლობას, რომ თქვენ რაღაცა მითითება მოგცეთ, ან ასე გააკეთეთ, ან ისე გააკეთეთ. ამიტომ მე მგონი თქვენც მოხარული იქნებით და ეხლა მოგახარებთ თუ არა ხართ გათვითცნობიერებული იმ საკითხში, რომ ჩვენთან ცოტა პროფესიონალური მიდგომა ამ საკითხთან დაკავშირებით. აი ისე როგორც იყო სიტყვაზე ქსელურ კომპანიებში, თუ ოდესმე გიმოღვაწიათ ქსელურ კომპანიაში და იქ აი ქალბატონ მაიას შეეძლო რაღაცა რჩევა მოეცა თქვენთვის, ამ დროს, როდესაც ის არის ან ინჟინერი, ან პროფესორი, რაღაც სხვა მიმართულებით, ან იურისტი და მას შეეძლო თქვენთვის ეთქვა პროდუქტის შესახებ ყველაფერი. ასევე ქალბატონ სოფოს, რომელიც არის დაუშვათ სხვა მიმართულების პროფესიის, ან მე. მაგრამ აქ ცოტა სხვა მიდგომა. აქ არიან პროფესიონალი ექიმები, არათუ ექიმები, პროფესორები, მსოფლიოში ცნობილი ადამიანები, მეცნიერებათა დოქტორები, მედიცინის დოქტორები და სწორედ ამ კუთხით მიუდგა კომპანია ამ საკითხს, რომ ჩვენ არ ვიექიმოთ და თქვენ ასეთ მნიშვნელოვან სერიოზულ საკითხზე რაღაცა რჩევები არ მოგცეთ. თუმცა ჩვენ პრაქტიკაში გვაქვს რაღაცა და მე მაგალითად შემიძლია ვთქვა, მე ესა და ეს პროდუქტი მივიღე და ჩემს ინდივიდუალურ სიტუაციაში ეს მე გამომადგა, მომიხდა უშველად. მაგრამ თქვენ სიტუაციაში რას იზამს ეს პროდუქტი, მე ვერ ვიტყვი, მე მხოლოდ შედეგებზე შემიძლია ვისაუბრო და ვერ ვიპროფესორებ აქ. ხვდებით, იმიტომ რომ მე ვარ ინჟინერი პროფესიით. ამიტომ ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, კომპანიამ შექმნა კითხვარი, სადაც თქვენ პირადად ამ ადამიანებს, ვინც შექმნა ეს პროდუქტი, შეგიძლიათ ეკონტაქტოთ. ამ კითხვარს, როდესაც შეავსებთ თქვენს ამ კონკრეტულ პრობლემასთან დაკავშირებით, იქიდან თქვენ მიიღებთ პასუხს, დაახლოებით რა პროდუქტებია საჭირო თქვენს კონკრეტულ სიტუაციაში. თუ გაქვთ საბუთები, გულისხმობ დიაგნოზი და ასე შემდეგ, რომ აი ამას გადაუღოთ, ასე ვთქვათ, სკრინები და გადაუგზავნოთ, კიდევ უფრო უკეთეს პასუხს მიიღებთ და შემდეგ, როდესაც ამას დამატებითი განხილვა დასჭირდება, თქვენ ეს შეგიძლიათ გააკეთოთ უკვე ემაილით ეკონტაქტოთ ამ ექიმებს და ისინი თქვენთან ერთად ითანამშრომლებენ თქვენი ბავშვის უფრო უკეთესობისკენ წაყვანისთვის. აი ეს მომენტია და ამაზე უკეთესი მომენტი არსად არ არის და ვერავინ ვერ შემოგთავაზებთ, რომ ყოველგვარი ფულის ხარჯვის გარეშე თქვენ გაქვთ შესაძლებლობა ესაუბროთ ამ ადამიანებს და თავად შექმნეს ეს პროდუქტი და რო იტყვიან მუნჯის ენა დედამიწისო, მაგათმა უფრო კარგად იციან თქვენ უშუალოდ რა გამოგადგებათ. უბრალოდ ვინ არის თქვენი სპონსორი, დაეკონტაქტეთ მან გითხრათ ეს კითხვარი, როგორ უნდა შეასრულოთ, ჩვენ გვაქვს ვიდეო რგოლები, რისი მეშვეობითაც თქვენ შეგიძლიათ დააკონკრეტოთ, შეხედოთ, როგორ შეავსოთ ეს კითხვარი და მიიღოთ კონკრეტული პასუხები და ასევე ის პროდუქტები გამოიწეროთ, რომელიც თქვენს კონკრეტულ სიტუაციაში იქნება საჭირო. აი, ეს შემიძლია ამ ეტაპისთვის თქვა და ასევე მინდა რომ გისურვოთ, რომ ყველაფერი დადებითად დასრულდეს და შემდეგი შეხვედრისთვის და შეხვედრებისთვის ბედნიერი ადამიანი ვნახოთ თქვენი სახით და გახარებული რომ ამ პროდუქტმა საოცარი შედეგი დაგიდოთ. ძალიან დიდი მადლობა. მეც ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ჩემთვისაც გამოვიწერო
გამწმენდი ორგანიზმის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცეები მესმის, რომ სასწაულებს ახდენს მართლა და იმდენად დიდი სურვილი მაქვს, რომ აი აუცილებლად უფრო მეტად ჩავერთობი და უფრო მეტად აქტიური გავხდები, რაც უფრო მოგისმენთ რაღაცა ცოტა ვიზარმაცე რამოდენიმე იმასა არ დავესწარი თქვენ ჩართვას და აი ესე რომ ჩავერთობი და ვისმენ, მე უკვე უფრო მეტი და მეტი სურვილი მიჩნდება ხოლმე. მადლობა. აი ეს იმიტომ არის ყველას მოვუწოდებ, რომ მეგობრებო არ გააცდინოთ შეხვედრები, იმიტომ რომ აქ ყოველთვის რაღაცა გაჟღერდება ისეთი, რომელიც თქვენს გულებს აანთებს აუცილებლად და არ გამოტოვოთ ეს შესაძლებლობა. დაესწარით, მოისმინეთ, იმიტომ რომ თუ არ მოისმინეთ, ვერასოდეს ვერ აენთებით და უბრალოდ მოხვალთ, იქნებით და როგორც მოხვალთ, ისე წახვალთ. იმიტომ რომ ვერ გაიგებთ, რატომ ხართ აქ საერთოდ. მართალია. ცოტა ბავშვის პრობლემებიც რო დამემთხვა რაღაც ძალიან ჩამორჩიამ იმას და ეხლა კონკრეტულად თქვენ არ მოგმართეთ ხალბატონო ქეთევან საერთოდ აუდიტორიას მიმართე რამდენად მნიშვნელოვანია დასწრება და ინფორმაციის მოსმენა. მადლობა დიდი. გაიხარეთ გისურვებთ გამოჯამრთელებას თქვენს და ასევე თქვენი შვილის რა თქმა უნდა. მადლობა. აბა ხალბატონ ნინო არის კიდე რამე თუ დავასრულოთ უკვე მე მგონი ხო? დავასრულოთ. აღარ არის სტუმარი არ ჩანს. კი ბატონო, მაშინ მადლობა ნინო, საყვარელო, მადლობა. მთელი დღე გვემსახურები, მადლობა ამის გამო. ასევე ხალბატონო სოფო, ხალბატონო მაია, სასიამოვნო იყო თქვენთან ერთად საღამოს გატარება. მაპატიეთ რომ შემოგეჭერით რადგანაც მომინდა თქვენთან ერთად გასაუბრება. მე ვფიქრობ, ყველა ჩვენთაგანისთვის იყო საინტერესო შეხვედრა, რაღაცა ვინც თუ ვინმემ გამოიტანეთ რამე შინაარსი, აზრი ამ ყველაფრისგან რაც ჩვენ ვისაუბრეთ, ანუ წინასწარ გილოცავთ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ყველა აზრს და სიტყვას. თუ საფუძველი მიეცემა, ეს ძალიან კარგია. მადლობა ყველას ყურადღებისთვის, მადლობა ამ ჩართვისთვის, ჩემო ძვირფასო გოგონებო, პარტნიორებო, მეგონი სასიამოვნოა გოგონებს რო გეძახით, ხო? ძალიან კარგია, იმიტომ რომ გოგონები ხართ. ნამდვილად. კარგით, მეც დაგმშვიდობებით, სასიამოვნო საღამოს გისურვებთ. ყველანი მენახეთ ჯანმრთელები, ბედნიერები და წარმატებულები. ასევე დაგემშვიდობებით, ჩემო ძვირფასებო, იმედია სასიამოვნოდ გაატარეთ ჩვენთან ერთად დღევანდელი საღამო, მოვიტანეთ მთელი და გულით და სულით ეს ინფორმაცია თქვენამდე და რა თქმა უნდა, სწორი, მყარი გადაწყვეტილებების წინაშე დგახართ და რა თქმა უნდა, მიიღებთ სწრაფ გადაწყვეტილებებს, დაიკავოთ თქვენი ადგილი კომპანია ლივგუდში და რა თქმა უნდა, მეც გილოცავთ და გისურვებთ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და ყოველივე საუკეთესოს. დაგემშვიდობებით, სასიამოვნო საღამოს გისურვებთ და ხვალინდელ სასიამოვნო წარმატებულ დღეს. ნაყოფიერ დღეს და ხალბატონო სოფო 4 შვილის დედამ თუ შეძლო აქ მოღვაწეობა, მით უმეტეს თქვენ შეძლებთ ამ ყველაფერს. წარმატებას გისურვებ ყველას, მადლობა. მშვიდობიანი ღამე. მშვიდობიანი ღამე. რამე მშვიდობის ჩემო საყვარელო ადამიანებო, სასიამოვნო იყო მთელი დღე თქვენს გვერდით ყოფნა. ასევე ჩვენი ყოფნა ჩვენთან ერთად ნინიკო. მადლობა. ასევე